ყოველთვისაც რას უნდა იმას გულშემატკივრობს. რა ხდება მას რუსეთში? მარჯობა კიდევ ერთხელ. მონი სოფლე ჩემპიონატი მიუხედავად იმისა, რომ ცოტა უფერულად დაიწყო, მაინც იმსახურებს იმას, რომ რაღაც თვალსაზრისით ცოტა დრო დავუთმოთ. საკმაოდ ძიმედ დაიწყო მსოფლიო ჩემპიონატი. ფაქტობრივად მუნდიალის დონის თამაში ალბათ ერთი ან ორი ვნახეთ, ფაქტობრივად, რასაც ჩვენ ველოდებით მსოფლიო ჩემპიონატისგან. განსაკუთრებით ეს იყო ესპანეთ-პორტუგალიის თამაში, მაგრამ დანარჩენი მთელი ტურნირი საკმაოდ ძიმედ მიდის. მოიგო მაგალითად იმან, ვისაც უნდა მოიგო საფრანგეთმა, მაგრამ ისე არა, როგორც უნდა მოიგო. ამიტომ მოკლედ ფავორიტები არ არიან ფორმაში. რაღაც ვერ დავლაგდით ხო წესიერად ჩვენ? ისმის ახლა ხმა? ოკეი. ფავორიტები არ არიან ფორმაში, როგორც ჩანს. ყოველ შემთხვევაში პირველი თამაში ბევრმა გუნდმა, რომელსაც უფრო მეტს ველოდებოდით, საკმაოდ ისეთი უფერულად ჩაატარა. რუსეთის გარდა განსაკუთრებული სკანდალები არ მოგვისმენია. რაღაცა დღეს წავიკითხე სადღაც, რომ რაღაც მეექვსე საფრთხიდან რაღაც ადამიანი დაეცა ორ არგენტინის ფანს თავში, თორე დანარჩენი ისეთი სკანდალური, რომელიც მუნდიალებზე არის ხოლმე და რაღაც საგიჟეთი ხდება, ჯერჯერობით არ არის. ამიტომ საკითხა უკეთეს შეიძლებოდა, მე ასე შევაფასებდი ამ ჩემპიონატს. ესეთი მძიმედ დაწყებული მსოფლიო ჩემპიონატი 2002 მახსოვს ერთი, რომ გითხრა, ძალიან მძიმედ დაიწყო ისიც და ის არ იყო კარგი ჩემპიონატი. თუმცა ვფიქრობ, რომ ამ ჩემპიონატზე ბევრი ისეთი საინტერესო ადამიანი, ქარიზმატული ლიდერია მოკლედ, რა წასული, რომლისგანაც ბევრ ამას ველოდებით და კიდე რაც განასხვავებს ყველა მსოფლიო ჩემპიონატისგან ამ მსოფლიო ჩემპიონატს, არის ის, რომ არ არის მსაჯები შეცდომა. ანუ მაგარი იმონტო. ხო, აი ძალიან საკმაოდ ისეთი საკამათო საკითხია. არ ვიცი, კარგია თუ ცუდი, ალბათ მაინც უფრო კარგია. მაგრამ ფაქტია, რომ პენალტი იდება ბევრი, იმიტომ რომ საჯები შეცდომა არ არის და როდესაც ვიდეო რეფერი გეუბნება, რომ პენალტია, პენალტს დებ. და სხვანაირი გახდა ფეხბურთი ამ თვალსაზრისით. ანუ არ ველოდებით, რომ ახლა საჯრამე არ შეეშალოს. რაც არ ვიცი, მინახავს მოსაზრებები, სადაც ამბობენ, რომ ეს ცუდია, იმიტომ რომ საჯების შეცდომაც არის ფეხბურთის ნაწილი და ამიტომ ეს ნაწილი გამოაკლდა ფეხბურთს საერთოდ, იმიტომ რომ აღარ არის ესეთი რაღაცა და ამაზე ადამიანის გული წყდება. თუმცა მე შენი არგუმენტი, რაც და ჩვენ ორი დღის წინ ლაპარაკობდით, უფრო დამაჯერებლად მეჩვენება, რომ ესეთი ან მოკლედ რა ის გაუმჯობესებს თამაშის ხარისხს, ყველა იქნება უფრო ხილათ, რაც ჩვენ ამბობდი. კი, ანუ ჩემი არგუმენტი ესეთი მარტივია, რომ თუ ადამიანები წინასწარ ეცოდინებათ, რომ ყველა ვარიანტში ის რაღაცა არ გაუვათ ან დაიჯებიან ამის გამო და შესაბამისად პატიოსანი თამაში უფრო მაღალი ღირებულება, რაც ცხადია, რომ რაღაც თვალსაზრისით ფსიქოლოგიურადაც მოემზადებიან უფრო და ნაკლები უხეშობა და ნაკლები ანტიფეხბურთი გვექნება. თქვათ იგივე გუშინ, რომ ცოტა ხანი ვუყურებდი იმას, რა ქვია, ნეიმარს, რა როგორც ეთამაშებოდა და მე თვითონაც თუ რაღაც ტრავმა მიიღო, მგონია რომ მე ხო არა ვარ ზოგადად, ანუ მაყურებლებმა მარიცია, მე არა ვარ ზოგადად ფეხბურთის გულშემატკივარი, როგორც ასეთი დაუსწრებელი ისა ვარ გულშემატკივარი შენგან გამომდინარე. და რასაც ვუყურებ ხო, ანუ ყველაზე ღირებული არის კონკრეტული ადამიანის თამაში. ხა გუნდურ თამაშს ჯერჯერობით მიუხედავად შენი ბევრი მცდელობისა ბოლომდე ვერ ვიგებ, მაგრამ რაც მე თქვათ ნახე პორტუგალიის შემთხვევაში, როგორ თამაშობდა რონალდო და რო აი მომეწონ, ანუ შეუძლია ხო ესპანეთის თამაშიც ხო ნახე? ხო, ეგ არის, როგორც აი გალე, ანუ რომ მიდიხარ მუზეუმში და რაღაც ძალიან ხელოვნების ნიმუშს რო უყურებ, მიუხედავად იმისა, შენ რამე გისწავლია ხელოვნებაზე, არ გისწავლია ხელოვნებაზე და რაღაცა ხედავ, რომ ეს ადამიანი აგაფრთოვანებს, ხო? ასევე ალბათ შეუძლია სხვა ადამიანებს აგაფრთოვანონ და თუ სხვა ადამიანებს აგაფრთოვანებენ ამაში ვიღაც იდიოტები, მათ ხელს უშლიან, რომ აი ეს გრძნობა მოგიკლავ. ჩემი აზრით გონია, რომ აი ეს არის აი ამ ვიდეო რეფერის და ზოგადად ეს სწორი შეფასების, ადამიანების ქცევების სწორი შეფასების თავარი არსი. ანუ ის, რომ ვიღაცა საჯი ხანდახან შეცდომას უშვებდა, ხანაკეთ უშვებდა და ხანიკეთ უშვებდა, შეიძლება ეგზოტიკის ნაწილი იყო, მაგრამ ნუ მართლა ველურობაა, ხო? საბოლოო ჯამში ველურობა არის, რეფერი გჭირდება იმისთვის, რომ ვიცოდეთ მართლა რა მოხდა იქ და რა, იმიტომ რომ ვიღაცა ტიპი რაღაცა კოლინა უკეთესად მსაჯობს და ვიღაცა უფრო ცუდად მსაჯობს და ნუ რაღაც გვინდა, რომ ბევრი კოლინა ყავდეს. კოლინა კი არა, ყავდეს ციფრული ტექნოლოგიები ფეხბურთში.
خو مرا شد خیلی گندوری تماشی میزد من این سانو آره. چه بیرون میگه؟ خو ای نخه گندوری تماشی. من نرویار کوکنیش رو امده سو. خو مرا نو شد سام رو شیرت تماشی نخه تا ویدام بالام دست اسیه را تام دلگه بولاد تا ایمر تماشی ارثی گندی که اندیویدوالوری آنو رونالدو مارتوی تماشی بودام میوری گوند سپگرام میوری گوند با سامی گل گایت آن آسیه. تا نو خاطر بیگات سکوچیز گندی استوی سرگاو تانیا رونالدو گوند گاو تانا سامی گل دا ایس میوری گندی تماشی بوده گندورات. ایسی خو دوری تماشی کنم سلامیدا. بیا وقت خلوت پرسی. ایگی به مقاله دیما استرو کوره دوتا که نو رگور تماشی بوده که از کوچن سوئیسیا شلو برزیلیا به برات اخرو خواگانی کوتا ویسی استاد اویسی تو تماشی سکلاسی تاسه شوند. مانا از منکان نساید تماشی بودن دا از او خشستن است. اروش میسمیس مگر میموندوس آدمیانی. آت خدا. آنو میموندوس پرکوچه آدمیانی رگور تماشی بوده. نو ایم دیما خسرو ایست ات سپرشن تیر ده باشه تو کنده بیشتر اون دنو برات سعودی سر ابتدی دویگات سه بیرو آگاری اک نه بیان سواره اود تو روسه تیرو آگاری اک نه با دارچه باشه داره نورمال کنده بیرو ولی بسات میره وو کوره با آنو نو سرولت سیتی اب گندور اخلاق خواه چگو پر تماشه بیاد چگو پر تماشه بیم کسای گه بیارو آره لیست سعی ترسه اون تورو چگو پش قبلا مکلت قبلا لیست تی گندی کار تماشه بس اگر تونده تماشه بدس ساوقه تسوت اور نیز ایدهشی دار ولی گورت که چگو پر اتاق بیم مرچه با میتونه کلبات دالگ ده با سیتواتسی دان وقتا تنازمیه ری با سپر تو آد ناتلو دامی نخ پروگنوز کیت خواه نه گیرچی از کنسرواتیولی خالقی ادا دگورت اینا نیمازه اخلاق بلژیک از کشورمات اروپا است. بلژیک شانسی بسیار گوشی افسرد. چه به ماره پر گانسک اوتره بولی. اخه خود تماشا بدن. اخه تماشا بدن. تو اتار تماشا بدن. نبود صد گونه تماشا بدن. البته کارگات مگرام. مثال نیش نفسو. ام تماشی ترمیاریش از لبیل. بلژیک سو بیکتورت کارگی گوندی خواست. البته کاوچ ایرد با نبیس میر گوند. بلژیک استان. اما ویسه تی گوندی رو شد. لی نبیس میر سمو گوز داره ویسه سرگاو کرده با. مگرام بلژیک چمپیون با ماینزیک نبا. راحت سوال سازرسید گذاشت ویریم تو رو کامر جو بولیس مینتالیتت چیز ده بانو ای چون خوراکت این آپره بیترو خالقی هم اگر بسخو که گیت تا خوب تانو از این آپره بیرو گر چانس پر بورچی دلمیان تا ودا جری باس می اسیب آپاسه پام پروتکسی می تو رو ای انگلیسیز گان خو ماین سوپر میخواد واتی می سر رو انگلیسی آسیب از آرومات بلیام سوپلیو چمپیونات هم زه ای سر رو گرس بلژیا مگرام چون خو انگلیسیز گام آوت سوپر ماین سویلو دبی تو پرو چمپیون باس ویدر بلژیز گان اتلاع وان دل زیرال ساو بارت از استوریاش ساو که تسوی سا بلژیست این آمده که تماشا بس پیرو بیتاد استوریاش که از وارسی انگلیسی مگرام آمیس میخواد واد ایست ارسو تینا پر بیسمیر دانه تو واریم سوپلیو چمپیون با کامر جو بولی سوت من دست ایزله وارو yes we can اسپانیتیت خواهی قدر سوپر چمپیون گاهتا خواهی اروپا چمپیونیت گاهتا دان تاو باساک نشون داد راست یاره رات ما اون داوبرد اسپانیت دیدی خانو ورخته بود آنو اس تاو با یکو اوکروس تاو با مطلع اس تاو با اسپانیتی شود زلبلی خواه باد اگر ممکن تری قرار ما تو اروپایی بر میگد میگد تون تا کامرت لباسی خو یا گوی برای مرد کی تو هست تاگی سو آنو رونالدو زد میاد خیر و گاو گیج دیم کات سر مگری قومت خیلی مگه اصلا کوتاهی تایی رو هم زده بود سرچاری میشته سه تقویت هانو رام مدوسیت کامران راز گاو داد رو شهید دادی نو آگاب تو وانه دخوس چلو بود مسی سرچرس دکتر طولی تا ساعت کمیلی است که ما بهور اینفورماتیه بیچون آرودیتی تانو بهور اینفورماتیه برای چند سامسونگ رو شتابی دان ارگام مودیس راتیت خواهید خواهی سر مسی بیتی تونست تو کارم چه میچابک دست هم از چه مزایی کدام وقت بله ارگام مودیس نه میروگرد مسی سپانس ایچو آن پاره باید ماشی رو اس مسی سرت ها درتی چهار دنیل تماشی هم تور نیز داره روگرد اسی روز هم مسی تور نیز اگه بسیار تماشی اگه دبستایی میتونه اگه بسیار تور نیز دک ارگیارو امشون تو خوشش پیروی چاق دبولی تماشی میسی اراری پینالی خواه آنو من میندا گیسورو شن رو اگر گذت شن ایمیدی کاغی مات دست دادن هر چنی تماشی مسی کسی اری تماشوس نو آشکار اروپی رو اگر امتنی ما قربه لیگو قربه خویر ماوید کوی مرا من آرمخصوص مسیس میر چاق دبولی زدی زدوری تماش میم مخصوص مسیس میر چاق دبولی سیزونشی اوری تماشی مگرام زدی زد مسیس رو اوری تماش چاق دوسته گیت رام آرمخصوص امیدم آرمیندا داوید جیرو رو چون مزگاف سرام استون خواهد میوری تماش میم گونه رو آرگنتینا نارچن اوری و تماش میگیم اوکی ماشی مکرر شن آرکی نه مارت دو ارت نو ارت دلتی مسیس سی تاپانی فت سبزیدن نو کل لاس آرگنتینیس پانیپس اصلا تر مات باس بسپر ما کمیل بات اسیا دی تماش. دخا مودی میخواد تو چه تخریبس؟ آنو چه این تخریبی دغدغه دلی راست تو ماریو. خو آنو ریالورات چه این درس ویسا اوبرد بیبلور تاوسپل بیشه سخیب دا بیبلور تاوسپل بیش کارشمو رام اول نبیس میم دیناره اوبس. ماشوری ساخت نیت راست رات اوف پیکروت دا راست واپیرب تو اخلوس مامالش. مکلیت رو موجی خویت. سینام دلشی بیبلور تاوسپل باری دا اخلو بتو که تلیت آدیستا
სამი თუ 4 თვის, ზუსტად როარ შემეშალოთ ანუ 3 ან 4 თვის. ამ პერიოდის განმავლობაში ბიბლიურმა თავისუფლებამ, ანუ ქრისტეს მიერ დაფუძნებულმა ესთან რელიგიურმა ორგანიზაციამ ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გააკეთა. ეს მნიშვნელოვანი საქმე მდგომარეობს იმაში, რომ რაღაც 15-16 თვის განმავლობაში 7000-მდე ადამიანს დაეხმარა. 7000-მდე ადამიანს დაეხმარა და წესით ამაზე კარგი რა შეიძლება იყოს, რომ უნდა ვიფიქროთ, ხო? ანუ 7000 ადამიანს ვინ დახმარებია აი ესე. და ჩვენ არა ამავე დროს გვაქვს პრეტენზია, ანუ გვაქვს პრობლემა, გონია რომ ბიბლიური თავისუფლების როლი და ზოგადად მისი პოზიციონირება, დამოკიდებულება იმ ადამიანებთან, ვისაც ის ეხმარება, საერთოდ სხვანაირი უნდა იყოს. და აი ეს მიზეზებია, რის გამოც ვთქვათ ჩვენ დღევანდელი საუბარი უნდა დავუთმოთ ბიბლიურ თავისუფლებას. და იაგო აი მოდი გითხავ, შენ როგორ უყურებ ამ განვლილ პერიოდს? ან და ფაქტობრივად აი რა გგონია მთავარი პრობლემა ბიბლიური თავისუფლების? Ну, ჩვენ როდესაც ბიბლიურ თავისუფლებას აფუძნებდით, ხო, შევახსენებ მაყურებელს, შენი იდეა იყო ეს ამ ფორმით ჯარისგან თავის არიდება. მაშინ მიზანი ჩვენ ხო ქრისტიანულში ქონდა ადამიანები გვეხსნა მონობისგან, რომელიც დაუწესა სახელმწიფო. მთავარი პრიორიტეტი და თითქმის ყველა ფერესა ჩვენ ვაკეთებდით ამ კუთხიდან იყო განპირობებული, ანუ ვცდილობდით რომ შეგვენარჩუნებინა ის რაც გქონდა და ადამიანები დაგვეცვა სახელმწიფო, მიუხედავად იმისა რომ გვიტევდნენ ხან პარლამენტიდან, ხან აქედან, ხან იქიდან, თუმცა როგორც ჩანს ვიღაცა სადღაც ასევე ყოფნდა საღიაზრი და ამ ადგილს ტოვებდა რაღაცა უროთი არ მოვარდნილან. სამართლებრივად ვიყავით გამყარებულები და მთელი ეს ჩვენი რესურსი, ენერგია მოვახმარეთ თავდაცვას. გვიტევდნენ, თავს ვიცავდით. გვიტევდნენ, თავს ვიცავდით. აი ეგეთ სიტუაცია ქონდა. ამ პროცესში ვინაიდან მთავარი პრიორიტეტი იყო ჯარისგან ადამიანების დახსნა, პროექტი შეიძლება იყოს აი ზეწარმატებულად ჩაითვალოს, ვინაიდან 7000 ადამიანი და ეს ადამიანების დიდი ნაწილი ჯარში მოხვდებოდა, იმიტომ რომ ისინი იყვნენ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ფენა მოსახლეობის იმ თვალსაზრისით, რომ რაღაც არ ყავდათ ჩინოვნიკი ნაცნობები, თავდაპირველ ეტაპზე პირველ იმაზე განსაკუთრებით არ ქონდათ 2000 ლარი გადასახდელად, ვინაიდან იყო ხო მათ შორის იყო რელიგიური პირებისგანაც, რომ რაღაც გეშმაკებული ხალხი იჯდა და აქ არ მოწოდებები რომ არ მოსულიყო ხალხი. ამიტომ მოდიოდა მხოლოდ ის ხალხი, რომელსაც ყველაზე მეტად უჭირდა და ნუ სხვა გზა არ ქონდა. მერე უკვე ყველა დღეს უკვე ალბათ ყველანაირი ხალხი მოდის ამაში ფაქტობრივად, მაგრამ მიზანი იყო მხოლოდ ეს. და 7000 კაციდან ხო რაღაც კრიტერიუმები არსებობს, თვითონ ჩვენ შეგვიძლია შევამოწმოთ გაამართლა თუ არა, რაში გაამართლა ბიბლიურმა თავისუფლებამ და რაში არ გაამართლა. რაშიც გაამართლა არის ის, რომ ადამიანები ჯარში არ მიდიან. მაგრამ მოდი მეორენაირად შევხედოთ, რა ჩვენ 7000 ადამიანს გავათავისუფლეთ ჯარიდან. სად არის ეს 7000 ადამიანი? თქვა რას ნიშნავს გავათავისუფლეთ ჯარიდან? ანუ ადამიანებს ერთი წლის განმავლობაში ფაქტობრივად უფასოდ უნდა თავისი დრო და ენერგია დაეთმოთ ისეთი საქმიანობისთვის, რომლისგანაც ფაქტობრივად ვერანაირ სარგებელს ვერც იმ მომენტში და ვერც მომავალში ვერ მიიღებდნენ, ხო? ანუ რეალურად ესეთი ჩვენ მონობას ვეძახით, მაგრამ ეს არის ადამიანის იძულებითი შრომა. ანუ იძულებით შრომას დღემდე მოკლედ საქართველოს სახელმწიფო და ერი, ეს ხალხი, რომელიც ამ სახელმწიფოს ლეგიტიმაციას აძლევს, უჭერს ხალხს იმას, რომ მისი შვილები, ახალგაზრდა ბიჭები, ბიჭებს აი ასე მოექცნენ იმის გამო, რომ არ აპირებს, რომ დაფიქრდეს სინამდვილეში რასთან გვაქვს საქმე. დღემდე უამრავ ადამიანს გონია სინამდვილეში, რომ ეს ადამიანები რაღაცა წვლილს, თუნდაც მინიმალურ წვლილს, წვლილი მაინც შეაქვს ამ ქვეყნის თავდაცვაში. ჩვენ ამდენი წლის განმავლობაში ვამტკიცებთ, რომ ამას არანაირი კავშირი თავდაცვასთან არ აქვს. ნებისმიერმა ადამიანმა, რომელმაც ამ თემაზე მოგვისმინა, ეს ამბავი გაიგო, თუ ოდნავ მაინც აინტერესებდა ეს თუ თემა თუ აინტერესებდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე დღემდე არა ვარ დარწმუნებული, რომ რაღაცა არჩევნების მაგვარი რო ჩატარდეს ქვეყანაში, ამ ქვეყნის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ისევ არ იტყვის, რომ ჩვენი შვილები სადღაც ჯარში მათრახეთ უნდა წავასხათ. ანუ მე ეს არ მგონია. მაგრამ ნუ ეს არის უბრალოდ დაუფიქრებლობის ამბავი. აი ეს თემა, ანუ აი ამისგან, როდესაც შენ 7000 ადამიანს ერთ წელს ფაქტიურად აჩუქებ, აი ამაზე ლაპარაკობ შენ, ხო? ხადია, ამაზე ლაპარაკობ, ანუ ლაპარაკობ იმას, რომ ადამიანს არჩევანი იყო ესეთი.
ან გადაიხადათ 2000 ლარი, ისიც შესაბამისი პროცედურები და ყველას არა, ანუ 25-დან 27 წლამდე არა. და დანარჩენი ადამიანები უნდა მოწყვეტილიყვნენ სამსახურს, იმ საქმეს, რომელსაც აკეთებენ, საყვარელ ადამიანებთან ურთიერთობას, არ ვიცი, მოკლედ მილიონ რამეს და წასულიყვნენ უფასო ყარაულად სადღაც. მათ არანაირი კავშირი იმას, რაც სავალდებულო სამხედრო სამსახურშია, სამხედრო სამსახურსთან რო არა აქვს. მე კი არ ვლაპარაკობ. ყოფილმა თავდაცვის მინისტრმა თქვა. ანუ იმას მაინც დაეჯერება, იქ იყო და ზუსტად ხედავდა, ვინ რას აკეთებდა. ამიტომ ეს საქმე ჩემი აზრით ძალიან ესეთი ჩემთვის ძალიან ძვირფასია ბიბლიური თავისუფლება ობიექტურად. ანუ მე ვერც კი წარმომიდგენია გირჩი ბიბლიური თავისუფლების გარეშე, ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი კომპონენტია იმ შესავსებად, იმ მოზაიკის შესავსებად, რომელსაც გირჩის მიერ გაკეთებული საქმეები ქვია, ხო? მაგრამ რა მივიღეთ? ახლა მოდი ესე შევხედოთ სინამდვილეში, გარდა იმ კონკრეტული შედეგისა, რომ 7000 ძალიან კარგი შედეგია, რომ 7000 ადამიანი თავის ოჯახთან ერთად არის და სადღაც არ მიდის, ამის გარდა რა სიტუაცია გვაქვს? სად არის ეს 7000 ადამიანი? მართლა მღვდელმსახურებას ეწევა სადმე? ანუ ზოგადად რა შეიცვალა მათ ცხოვრებაში მას შემდეგ, რაც ვიღაც ადამიანების ერთობამ, რამდენიმე ადამიანმა მათ აჩუქათ ფაქტობრივად ის, რომ ჯარში არ წასული. ცხოვრების ერთი წელი. ხო, ცხოვრების ერთი წელი. ანუ მე არა ვარ და მე ვხედავ ამ ხალხს, ვინც მოდის, ვხედავ დამოკიდებულებებს საზოგადოებაში, ამ ზოგადად იმ ადამიანის გათავისუფლებულების დამოკიდებულებას, ბიბლიურ თავისუფლებასთან. ანუ ეგროს მიახლოებული მაინც იყოს ადეკვატურთან, ამ ადამიანების დამოკიდებულება ბიბლიურ თავისუფლებასთან. ბიბლიურ თავისუფლების ფეიჯი უნდა იყოს ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მადლობებით ახსავსე და გულებით ახსავსე ფეიჯი. და ნუ გირჩის ფეიჯით, ხო? ფეიჯიც ასე, აი 7000 კაც უნდა ესეოდეს ამ ყველაფერს. Ну 7000 კაც რა არის, მათ შობლები ყავთ, შეხვედრები ყავთ, მეგობრები ყავთ, რა ვიცი, 1000 ვიღაცა ყავთ, ხო? ანუ ამ ადამიანებზე წარმოდგენა კონდეთ. იმას სად მოვიდნენ კონკრეტულად? რა საკეთებს ეს ორგანიზაცია? ამაში ვინმე ფულს გიხდის თუ არ გიხდის? რატომ შრებით ამას მოკლედ? ამათ რო სრული წარმოდგენა ქონდეთ ამ პროცესზე, მე მგონია რომ ჩვენ სულ სხვა რეალობა გვექნებოდა და მარტო ჩვენთვის კი არ ექნებოდა კარგი. წარმოიდგინე შენ ხარ ჯარისკაცი, გამზადებული ჯარისკაცობისთვის. ვიღაცამ გითხრა რომ აი იქ მიდი, გირჩის ოფისში რაღაცას მოგცემენ საბუთს. შენ მოხვედი. რაღაცა საბუთი, რაღაც კითხვებზე და ფაშისტი არ ხარ, ანუ ეს ბუნებრივად არ ხარ ფაშისტი. ან ვიღაცამ გითხრა რომ ფაშისტი არ უნდა იყო. ესაბუთი წაიღე და შენ რაღაც ჯარი გადაგივადდეს და შენ მეორე დღეს შეულებრად აგრძელებ ცხოვრებას. მაგრამ ეს რა იყო, რა პროცედურა მოხდა შენ ცხოვრებაში? ამაზე არ ვარ დარწმუნებული რომ ამაზე ფიქრობს ბევრი ადამიანი. და რამაძლევს ამის მისაღწევად? ის ადამიანები, ვინც თვითონ იყო, ვინც გათავისუფლდნენ. და ჩვენ ხო ვიცით რომ ნახევარი ადამიანები საქშობელთან ერთად დადის. ნახევარი არა, მაგრამ ბევრი. მოდეს. Ну, თუ ჩახვარი არა, არა, ნახვარი. აა, სადღაც ეგეთ მე როგორც მითხრეს, ეგეთ სტატისტიკა იყო, მაგრამ შეიძლება ვწდები. აი, ნესამედი. ცოტა, ნაშედარები. ხო. იბათ. მაგაზე არ მიდავთ, მშობლება არა. ანუ მომყოლთან ერთად დადის, ანუ არ მინდა მასთან. ვიღაცა ჭირდება, რომელიც აქ მოყვება, ანუ ოჯახში კიდე იცის ვიღაცა. კაც, რომელმაც იარაღი უნდა დაიჭეროს იდეაში, კაცმა, რომელმაც რაღაცა ღირებულების გამო სხვა ადამიანი უნდა მოკლას და ამისთვის უნდა იყოს მზად. გირჩის ოფისში ძალიან ხშირად დადის დედასთან ერთად, ან მამასთან ერთად, ან დედა და мама ჯერ პირველები მოდიან გირჩის ოფისში, აქ რაღაც დაზვერვით სამუშაოებს ატარებენ და მერე მოდის მათი შვილი, რომელიც შეიძლება ისევ დედასთან ან მამასთან. და დღეს შეიძლება მეუბნებოდა რომ ვიღაც ადვოკატთან ერთად იყო მოსული. ადვოკატი? ეყო ნათესავი იყო ვიღაცა, მაგრამ ანუ ეს ადამიანი ხას უსვამდა რომ ადვოკატი იყო და რამე არ შეშლოდა ბიბლიურ თავისუფლების მსახურებს მის კლიენტთან, თუ რა ვიცი. მოკლედ, ანუ ფაქტია რომ ყველანაირი ხალხი და მართლა ჩვენ ხო ვიცით რომ ყველანაირი ხალხი დადის, ამ ყველანაირი ხალხის დამოკიდებული, ანუ აი მადლობას შეიძლება უმეტესობა იხდის როცა გადის აქედან, მაგრამ მე არა ვარ დარწმუნებული რომ ამ ადამიანებს ესმით რა პროცესში, რა პროცესის მონაწილეები არიან. ზოგიერთი შეიძლება ზოგიერთ საერთოდ ფიქრობს რომ რაღაცა ეკლესიის საწინამორბედო ქმედებას ჩადის, მაგრამ რა ქნას ახლა ამერთხელ და ყოფილი შემთხვევები რომ ვიღაცას უთხოვს რომ როცა მიუტანია კომისარიატში, მე რო უთხოვს რომ იცით რა მომრიცხეთ თქვენ მსახურის იმიდან ვინაიდან ეკლესიის შეყოფილა ის, ანუ ჩვეულებრივად 64-ს უნდათ და კომისარიატისგან თავის დაახსნათ. ანუ ესეთი შემთხვევებიც არსებობს. ამიტომ და ყველაზე კარგი მანიშნებელი ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში ორჯერ ჰქონდა, ანუ გირჩმა ითხოვა ორჯერ ადამიანების დახმარება ხელმოწერების შესაგროვებლად. პირველ ჯერზეც და მეორე ჯერზეც ამ ღმსახურების დაახლოებით აი მაქსიმუმ 10% თუ იქნება ხელმოწერი. არა, 5% მაქსიმუმ. ხო, მაქსიმუმ 5%. 20-დან 1 კაცი. ხო, 20-დან 1 კაცი.
რა ანუ როდესაც ობიექტურად ვწtildeობთ რომ ავხსნათ რომ ეს ჩვენ გვჭირდება. ანუ ეს ადამიანები საერთოდ კონტაქტზე არ გამოდიან, ანუ არც ერთი ფორმატით კონტაქტზე არ გამოდიან, ამ საბუთთან ერთად იკარგებიან ისე რომ თვითონ ანუ კიდევ კომისარიატ რომ მოაკითხავს მეორეჯერ, ისე მოვლენ გზა იციან უკვე. და მე ვფიქრობ რომ ეს არ არის სწორი, ვა ხო? ჩვენ ამ ერთი წლის განმავლობაში თავარი მიზანი, რომელიც იყო ადამიანებს ჯარიდან დაგვეტოვებინა, ამ მიზანს მივახციეთ, ანუ მაგრამ მგონია რომ ბიბლიურმა თავისუფლებამ უნდა გადადგას შემდეგი ნაბიჯი. ხო, მაგრამ აი ჩვენი პრობლემა სად არის? აი მოდი ანუ არ შეიძლება რომ ვილაპარაკოთ იმაზე რომ ის ადამიანები ესეთები არიან. მე მგონია რომ თუ ჩვენ ახლა რამე უნდა გავაკეთოთ, უნდა გავიაზროთ ის, რა არ გავაკეთეთ ჩვენ სწორად და რატო გვიწევს დღეს რაღაცა ისეთის გაკეთება, ну, რომელიც როდესაც რო გავაკეთებინა, შეიძლება დღესაც კი უფრო უკეთესი შედეგი ქონოდა. ანუ შედეგად რა გვინდა და არა მარტო ერთი რო ჯარიდან დახსნა გვინდა და ამადე, უბრალოდ დახმარება, მაგრამ გვინდა და ადამიანების დახმარება და არა მონების დახმარება, რომლებიც მონებად დარჩებოდნენ და რა მნიშვნელობა აქვს მონა იქნება ვიშკაზე თუ მონა იქნება არ სხვა ადგილას ფიზიკურად, მაგრამ ეს ადამიანები ისეთივეები დარჩნენ, როგორებიც ჩვენამდე მოვიდნენ, უბრალოდ მოვიდნენ აი რაღაც სათაგურში რომ ყველს დაანახებ, აი ესე დავანახეთ რაღაცა ბენეფიტი, ანუ რაღაც სარგებელი. ამის შესახებ გავრცელდა ჭორები, ხმა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ვიღაცებს ეს რაღაც კომპლექსებით მეტნაკლებად მოეხსნათ, ეს ადამიანებიც უფრო მოვიდნენ, მაგრამ სინამდვილეში ჩვენი პრობლემა იყო ის, რომ ეს ადამიანები ჩვენ თვითონ არ აღგვიქვია სწორად და ნორმალურ ადამიანებთან, რომლებთანაც უბრალოდ საუბარი ღირდა, ან საერთოდ საუბარი შეიძლებოდა. შეიძლება ხშირ შემთხვევაში ან რაღაცა პროცენტ შემთხვევაში მართლა პრობლემა ყოფილიყო, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვითხია, რომ თვითონ ისეა მოწყობილი ეს სისტემა, რომ თუ ადამიანს რაიმე სოციალური მდგომარეობა უწყობს ხელს, ოჯახური, ან რაღაც ეკონომიკური და ასე შემდეგ, ის ხან სტუდენტია, ხან მაგისტრია, ხან დოქტორანტია, ხან რაღაცა, ხან შვილები ყავს, ის ანუ ეს ფორმა რაც ჩვენ მოვიფიქრეთ, არის ერთ-ერთი ფორმა და არსებობს უამრავი სხვა ფორმა, რომელსაც რა თქმა უნდა ფული ჭირდება, რაღაცა ხელშეწყობა ჭირდება, ანუ ეს უფასო არ არის გასაგებია, თქვა მაგისტრატურაში სწავლა თუ დოქტორანტურაში სწავლა თუ სადღაც სწავლა არ არის უფასო, მაგრამ ფაქტურად GPI ხო მაგით მუშაობს, ხო ვიცით, რომ GPI-ს დოქტორანტები და მაგისტრანტები უდიდესი ნაწილი არის ჯარში წასვლის არ მოსურნე ადამიანები, ხო? და მაგისტრატურების დიდი ნაწილი ყველა უნივერსიტეტში. და ზოგადად ყველა უნივერსიტეტში, ხო, ანუ ყველა ცუდ განსაკუთრებით უნივერსიტეტში, ხა მაგის გამო შეიძლება თავისუფალ უნივერსიტეტში არ აბარებენ მასში, რა ქვია, მაგისტრატურაში, მაგრამ ყველა დანარჩენ უნივერსიტეტში ილია იქნება თუ GPI იქნება თუ სადღაც ყველგან აბარებენ. ხო, ანუ რისი თქმა მინდა, რომ სინამდვილეში ეს ჩვენი კონტინგენტი უკვე ხელოვნურად იყო გარკვეულად გაფილტრული. ანუ აქ მოდიოდნენ ადამიანები, რომლებსაც სხვა გზა გარდა იმისა, რომ ჯარში წასულიყვნენ, ხშირ შემთხვევაში ობიექტურად აღარ ქონდათ. შესაბამისად, ჩვენ რომ დავინახეთ ესეთ ხალხი, ჩვენ რომ დავინახეთ ის ადამიანები დედებთან მოსიარულე, მამებთან მოსიარულე, აი მარიტას, რომელსაც ალბათ ახლა ჩვენ თუ ვინც გვიყურებს, ბევრი იცნობს, ერთ-ერთი ჩვენი ადმინი ყველაზე მთავარი და ის რაღაც ყველაზე აქტიური, რატო გამიშვა ფეიჯის ადმინობიდან? რატო მეჩხუბა და გამიშვა? იმიტომ რომ ვაგინებდი ამ ტიპებს. ამ ტიპებს, რომლებიც ინბოქსში წერდნენ, ადამიანებს, რომლებსაც ვეხმარებოდი და მე საზეზღროებს წერდნენ, მე ვერივითმენდი და ვაგინებდი. ხო და ანუ ნუ გასაგებია რომ მარიტა მართალი იყო, მე ვტყუოდი, მანა ამის ესე მოთმენა შეუძლებელი, ანუ ადამიანების ესეთი დამოკიდებულება სხვა ადამიანებთან არის შეუძლებელი. ანუ სინამდვილეში პატრიოტს არ გცემენ საერთოდ. ანუ ტიპებს რა გონიათ მართლა, ანუ შენ რასაც ლაპარაკობ, მე ხო უბრალოდ თავხსენი, ცოტა ადამიანო და ემოციურად, ხო? ანუ არ მოგინდება ესეთი ხალხის დახმარება. როგორც გაუჭირდება ტირიან და თუ არა და 1000 საზიზღრობას გეუბნებიან მათ შორის. ზოგზოგიერთი. ყველა არა, რა თქმა უნდა. ხო, ანუ აი ესეთი პრობლემა გვაქვს. ანუ რა შეიძლება თუ ჩვენ დავაშავით, ანუ არ შევედით ამ ხალხთან კომუნიკაციაში აქამდე. არ ვიურთიერთობთ, ხო? არც კი ანუ მარტო ჩვენი მოთხოვნები დაუყენეთ, რომ შენ ვიქნები ჰომოფობი, რასაც ჩვენ გიკეთებთ და გეხმარებით, შენ ამის საწინააღმდეგოს ნუ გაუკეთებ სხვა ადამიანს, მაგრამ ჩემი აზრით ეს იყო ძალიან ხელოვნური. კი, ხელოვნური იყო, იმიტომ რომ ჩემი აზრით არ ჰქონდათ, ჩვენ არ შევქმენით ფილტრი, რომელიც
გააზრებაში დაეხმარებოდა ამ ადამიანებს იმ მოთხოვნებისას, რომელიც ჩვენ დავუკვენეთ, როგორ ჩანს. ამიტომ ეს ფაქტია, რომ ჩვენი ბუდემსახურების დიდი ნაწილი ამიტომ ისე არ არის მომზადებული, როგორც იმ დოკუმენტში ჩანს, რაზეც ხელი მოაწერეს. კი ბატონო, აი ზუსტად ამ დოკუმენტზე დღეს კიდე ერთ ამბავს ვერ მოუყვები. აჩო ყვებოდა, რომ ადამიანი, რომელიც მოვიდა და ის დოკუმენტი, რომელიც ჩვენ მივეცნა წაიკითხა, მარცვლიდა. ჩავალაროთ მარცვლიდა რა. ანუ კითხვის პრობლემა აქვს, ხო? ხა წარმოიდგინე, რა დრო დაჭირდება ამ ადამიანს, რომ ოფისში გაიაზროს, ანუ მოსული უკვე საქმეზე მოსული, გაიაზროს საერთოდ, თუ ეს საერთოდ შესაძლებელია, სათრაზე აწერს ხელს, რაც თანხმდება. ხო, აი ეს პრობლემა აქვს. კი, ცხადია. ანუ იდეაში ყველა განათლების სისტემაში რა პრობლემაც არის, ასე და ჩვენ საუბრობ, ყველაფერი მოდის, აი ხუთი თითივით ჩანს ბიბლიურ თავისუფლებაში. ანუ თუ ჩვენ გვინდა რომელ რაიონების მიხედვით ნახოთ, რომ სკოლაში რა ხდება, სად არის ჯერად. მაგისტრად თუ დავეწყებთ ამ სტატისტიკის მოგვრობებზე შესწავლას, ესე შევხედავთ, ძალიან უცნაურ შთაბეჭდილებების კრებულს გამოვცემთ საბოლოო ჯამში, სად რა ხდება ჩვენი აზრით და იმ სტატისტიკის გამოყენებით, რომელზედაც ჩვენ ხელი მიგვიწვდება, ხო? და მე ვფიქრობ, რომ რაღაც არის შესაძლებელი, ანუ ჩვენ ბიბლიურ თავისუფლებას ჩვენ ვერ ვაქცევთ სანოტარო კანდორად, სადაც ვიღაც ადამიანები მოდიან, რაღაც ახალს. არ გვაინტერესებს. არ გვაინტერესებს, ხო, სინამდვილეში ეს არ არის ბიბლიური თავისუფლება, ხო, ამისთვის არ შეგვიქმნია. ბიბლიური თავისუფლება არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთ ხულიგნური პროექტი ამ ქვეყნის ისტორიაში, ჩემი აზრით. და ერთ-ერთი ხმამაღალი ამ თვალსაზრისით. ამიტომ მე მინდა, რომ ეს რაღაცაში გადაიზარდოს. ხო, და აი რას ფიქრობ? შენი იდეა იყო ეს და მინდა, რომ აი შენ მოყვე, რას ფიქრობ მაგ ცვლილებასთან დაკავშირებით. ანუ რა არის მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ გვჭირდება ყველაზე მთავარი? ჩემი აზრით ყველაზე მთავარი, ნუ მე ცხადია, მე გქონი აღხსნით ნამდვილად, მაგრამ ისე ძალიან ზოგადად რო ვთქვა. აი თავარი არის ის, რომ ადამიანი, რომლებიც მოდის ამ ოფისში, იცოდეს სად მოდის, კონკრეტულად პირველად იცოდეს სად მოდის და პატივს ცემდეს ამ ადგილს, სადაც მოვიდა. ვინაიდან ეს ადგილი მისთვის იმსახურებს პატივს ცემას. მე მგონია, რომ მინიმუმ ეს უნდა ესმოდეს. ოღონდ ის კი არა, რომ ხელოვნურად პატივს ცემით მოვიდა და ბატონობით ველაპარაკოს, ეს კი არა. გაიაზროს რამდენიმე ფუნდამენტური საკითხი, რომელზედაც დგას ბიბლიური თავისუფლება. თავისუფლება უნდა გაიაზროს პირველ რიგში და უნდა ესმოდეს, აი ეს ორგანიზაცია რატო განსხვავდება, განსხვავდება აი ეს ეზო, რითი განსხვავდება ამ ქვეყანაში სხვა ეზოებისგან. უნდა ესმოდეს ის, რომ როდესაც მას ადამიანები ეხმარებიან, სირამდვილეში რა მოძრავებთ ამ ადამიანებს? რატომ ეხმარებიან? აი, რატო გაუჩნდათ ამ ადამიანებს სურვილი, რომ სხვა ადამიანებისთვის რაღაც პროექტი რაღაცა გაეკეთებინათ? და თუ და ამავდროულად მათ ჩემი აზრით მოუწევთ დაფიქრება და კითხვებზე პასუხის გაცემა. ამ ქვეყანაში არსებობს კითხვები, რომელზედაც პასუხს უნდა ცემდე, თუ პრეტენზია გაგაჩნია ადამიანობაზე. ანუ აი, თუ აზროვნებაზე პრეტენზია გაგაჩნია, ამ კითხვებზე პასუხს უნდა ცემდე. ამიტომ მაგალითად, აი დღესაც ხო ერთი ადამიანო იყო, მოსულ ხო ვეკითხებოდით ისე იმაზე, ანუ შეიძლება იდეაში მიდიოდე სადმე, ანუ ეს შეიძლება ადამიანისთვის რაციონალური იყოს, ადამიანი მიდიოდე სადმე და ხმარების სათხოვნელთან დახმარების მისაღებად, როგორც ეს ჩავთვალოთ, და არ იცოდეს სად მივიდა. ანუ რა ორგანიზაცია, რა დახმარებას ითხოვს? ერთადერთი მარტო ის ზოგი იმასაც კი არ ვერ გიხსნის რა უნდა. აი ჯარის ამბავზე ვარ მოსული. აი ეს არის, რა ქვია, მიდგომა, ხო იცით? ხო, შეცხო გინახავს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ პირველ რიგში აი ამ მიმართულებით უნდა დავიწყოთ ცვლილება, რომ ადამიანებს მოვთხოვოთ აზროვნება. და თუ ადამიანებს მოვთხოვოთ აზროვნებას, ჩვენ გვაქვს იდეალური იარაღი ხელში. ბიბლიური თავისუფლება იდეალური იარაღია, იმიტომ რომ ადამიანებს ჭირდებათ დახმარება შენგან. ხო და აი მაგალითად აი აზრო ჭირდებათ, მე მგონი პირველი რაც უნდა ვუთხრათ, მოდი დაფიქრდი. აი პირველი მთავარი სათქმელი, რომელიც მე წარმომიდგენია, რაც ბიბლიურმა თავისუფლება უნდა უთხრას ვიღაცას, ვინც აქ მოდის და შენ ხო ხდები, ახლა მე ვიზე ვლაპარაკო, პარა ყველაზე, მაგრამ საერთოდ რო სხვაგან არის, ანუ აი უცხოდ რო გძნობს თავს, აი საერთოდ ვერც კი იაზრებს რა პროცესში მონაწილეობს და შანსი გვაქვს. შენ მე ჯარიდან გათავისუფლებ, ოღონდ დაფიქრდი. ეს მაგ მარტო მოთხოვნა, მეტი არაფერი. და მე მგონია, რომ ეს აი სრულიად ლეგიტიმური მოთხოვნაა და ყველაფერს გავაკეთებ იმის, რომ სწორი სტიმულები იყოს. ამ დიალოგს ახლა რო შევხედოთ, ჩვენ რაც ხელიდან გავუშვით, ჩვენ ხელიდან გავუშვით 7000 ადამიანს არ მოვთხოვეთ დაფიქრება, რაც არის დანაშაული. ჩვენი მხრიდან ჩადენილი დანაშაული, გასაგებია, რომ რაღაცა თავს ვიმშვიდებთ, რომ კარგი საქმე გავაკეთეთ, მაგრამ რეალურად რაც არ გავაკეთეთ, 7000 ადამიანი არ დავაფიქრეთ. 7000 ადამიანი იყო მოსული ოფისში, შე თვალებს შეგვეწუ ჩაგვეხედა,
მანამდეც რაღაცა მათთვის გვეთქვა, რაღაცა ენერგია დაგვეხარჯინებინა, რომ დაფიქრებულიყო, და შესაძლებელი იყო, რომ აი ნახევარს მაინც აღმოჩენოდა ელემენტალური დაფიქრების უნარი და ჩვენ ეს ხელიდან გავუშვით. და ეს არის ჩემი აზრით ჩვენთვის ძალიან დიდი და მძიმე შეცდომა. კი, მე ვფიქრობ, რომ და ეს შეცდომა თუ ახლა თუ ჩვენ ადეკვატურები ვართ, ამაზე პრეტენზია გაგვაჩნია, თუ ზუნდა ავლაგმოთ ეს შეცდომა. იმიტომ რომ ეს 7000 კაცი ჯერ კიდე დაგვიბრუნდება რაღაც თვალსაზრისით, ნუ მეორეჯერ თხოვს კომისარიატი ცნობას. მოკლედ, და მითუმეტეს აი რო დაინახავს, რომ რაღაცა შეიცვალა. აი ფიქრობ, რომ ესე შეიძლება იყოს ერთგვარი ტრიგერი ამ აზროვნების პროცესის. ანუ რაღაცა იყო მაშინ, ახლა შეიცვალა და ნუ მე მგონია, რომ ადამიანებმა ერთმანეთს უნდა გაუზიარონ. ეს იქნება ერთ-ერთი წარმატების მაჩვენებელი, რომ ადამიანები ერთმანეთს უზიარებენ აზრებს იმის შესახებ, თუ რა გონია სწორი და არასწორი ბიბლიური თავისუფლებას. ან როცა ეს იქნება დისკუსიის და მსჯელობის საგანი. აი როგორც გირჩი როგორ გეკითხებიან, აი გირჩი რას ფიქრობს ამაზე? ანუ აქ ეს თუმცა შესაძლებელია ეს გირჩი და ბიბლიური თავისუფლება აზრობრივად ერთი და იგივეა, ანუ აზრობრივად და ნუ შინაარსობრივად ერთეკა, თუმცა ეს ადამიანები არსად არჩანენ, უბრალოდ ფიზიკურად არჩანენ არსად. ოკეი, მოდი ახლა ჩვენ რომ მოვიჭრათ რაღაც თვალსაზრისით, ანუ თან რაღაც, ნუ თუმცა ფეხბურთი უკვე ის არის, ხო? აზრი არა აქ. არა, ფეხბურთი ფაქტობრივად მიწურულს არის. ხო. ოკეი. მაშინ აი ავხსნათ როგორ წარმოგვიდგენია ანუ რეფორმაციის პროცესი ბიბლიური თავისუფლების. ანუ რა არის მნიშვნელოვანი, რომ მათ შორის ამ ადამიანებმა, რომელიც ხვალე არ მოგვადგებენ, მაგრამ აი ცოტა ხანში რა ვადებს ვაძლევთ, როგორ ტექნიკურად რა ვიფიქრეთ ამ თემაზე და მათ შორის მე მივმართოთ და ვკითხოთ იმ ადამიანებს, რომლებიც მართლა გულწრფელად არიან ჩარგმული გირჩის საქმიანობაში და იმ ადამიანებისგანაც მივიღოთ კონსულტაცია და დახმარება. მაგრამ მანამდე ჩვენ მოყვეთ ის, რა ჩვენ ვიფიქრეთ. ხო, ну მე მოყვები მაშინ, რა ჩვენ ვიფიქრეთ აქამდე. მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ტიპის ცვლილება, რომელსაც ჩვენ ამ თვალსაზრისით გავატარებთ, ეს ვინაიდან უკავშირდება ადამიანების მომავალს, ახლა ესე ხვალ ვერ ვიწყებთ, ანუ დღეს გავბრაზდით რაღაცაზე და ხვალ დავიწყეთ, ესე არ არის. აა, დიდი ხანია გავბრაზდით. ხო. ამიტომ ეს ასე არ არის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ტიპის რეფორმაციის დასაწყებად ის დრო არის ყველაზე უკეთესი, როდესაც ნაკლები დატვირთვა არის კომისარიატებში, ასე რომ ძალიან ისეთ თქვა და ნაკლებად იწვევენ ხალხს. ესეთი პერიოდი არის 1 ივლისიდან 1 აგვისტომდან. გაწმებები არ არის, ამიტომ ვინც მოვა იმას ერთი თვე აქ იმისთვის, რომ აზრზე მოვიდეს, ანუ დაფიქრდეს. ამიტომ მე მგონია, რომ და ახლა ხვალ რო დავიწყოთ, კიდე რაღაცა ცოტა ფეხბურთის ჩემპიონატია, მთელი ამბავია მოკლედ და არავის ახლა გასაგები არ იქნება, მე მგონი რაღაცა ტიპის ცვლილებები აქვს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ 1 ივლისიდან უნდა დავიწყოთ, 1 ივლისიდან. ჩვენ უბრალოდ არ უნდა გავცეთ ბიბლიური თავისუფლების უბრალოს მოწმობები უბრალოდ. ჩვენ უნდა გავცეთ ეს მას შემდეგ, როდესაც ჩვენ, ანუ ადამიანები, რომლებიც გადაწყვეტილა, ვინც ამაზე მიიღებენ გადაწყვეტილებას. გარწმუნდით. ხო, მივიჩნევდეთ, ანუ ადეკვატურად მივიჩნევდეთ ადამიანს, რომელსაც ვაძლევთ ამ მოწმობას. გძნობდეთ, რომ ეს ადამიანი საქმის კურსშია, რაშიც მონაწილეობს. ანუ არ ვატყუებდეთ ამ ადამიანს. ანუ ვუხსნიდეთ, კეთილი ვინებოთ და ავუხსნათ რა პროცესია ის. ავუხსნათ რა ორგანიზაციაში მოხდა. რატომ გაუჩნდა ამ ორგანიზაციას სურვილი ადამიანები ჯარიდან გამოეხსნა. რა არის ზოგადად თავისუფლება? რისთვის იბრძვის ის ორგანიზაცია, სადაც ეს იმყოფება? და რა არის ადამიანი? ჩემი აზრით, ანუ აი ადამიანზე უნდა ველაპარაკოთ. მას უნდა კონდეს წარმოდგენა, რომ ადამიანი თვითონ რო ადამიანია, მაგიტომ არ გვემეტება მონობისთვის. აი მინიმუმ ეს უნდა იცოდეს. იქნება არ იცის. ხო და მაშინ გვემეტება? არა, მაშინ არ გვემეტება. მაშინ უფრო თქვათ არ იცის მეთქი, ა? აა, რა თქვათ არ იცის, ხო? მოდი ესე ვთქვა, ჩვენ ხო სწორი ხო იქნება, რომ ჩვენ შევქნათ ყოველგვარი სტიმული იმისთვის, რომ ამ ადამიანმა ეს ისწავლოს. დაფიქრდეს როგორც მინიმუმ. დაფიქრდეს მინიმუმ. ჩვენ ხო არაფერს მართლა რაღაცა ფიზიკის ციგნი ხო არ აქვს დასაზეპირებელი, ფორმულები ხო არ აქვს დასაზეპირებელი. ადამიანს აქ სააზროვნო ისეთ საკითხებზე, რომელზედაც პასუხი რო არის, ცოტა არის შეურაცხმყოფელი. მიხვდით? აი მე როდესაც, ანუ ამ გასაუბრების მერე, როდესაც მე მივხვდები, რომ ეს ადამიანი ისეთი არ არის, რომ ამას იმსახურებდეს, მე ვგრძნობ, რომ შეურაცხმყოფელიც არის რაღაც თვალსაზრისით. ანუ მე მეწყინებოდა, რომ აი ისე მივედი გამოსთაზე, რომ არ ვიცი, ეს რაღაც თავისუფლებაზე ნაფიქრი არ მაქვს საერთოდ. სადაც მივდივარ დახმარების სათხოვნელად, საჭირო დავრთვი, აი ასეთი
ესეთი რაღაცა ინფანტილური ადამიანი ვარ, რომ სადაც მივდივარ, იქ არ ვკითხულობ, სად მივედი. ისე მივდივარ, მიხვდი? სტუმრად მივდივარ ვიღაცასთან, არ ვიცი, ვისთან მივდივარ. ეს მეორე, ანუ ესეთ ადამიანებს უნდა გავუჩინოთ სწორი სტიმული. როგორც ჩვენ ხო სტიმულებს ისედაც უჩენთ, ანუ ადამიანს რომ ეგეთ დახმარებას რო უწევ, ხო ეს ხო სტიმული არის, ხო მინიმუმ რომ მადლობა წესიერად გითხრან. მაგრამ ეს სტიმული ხო საკმარისი არ იყო. ანუ ფაქტია რომ ეს ჩათვალეს ადამიანებმა როგორც საინტერესო რა იფიქრეს. მეტყვი რა იფიქრეს, მე მიფიქრი ამაზე. მე მგონია რომ ამათ იფიქრეს რომ მათ ეს დაიმსახურეს. ანუ რაღაც თვალსაზრისით ეს თუ უფასო იყო რა მათთვის. მიხვდი? ფასი არედო და შესაბამისად იფიქრეს რომ ეგრე უნდა ყოფილიყო. Ну, ეს უნდა იყოს ჩაულებრივი მოვლენა, ანუ ეს ხალხი ეტყობა გრანტს იღებენ ამაზე. ან რაღაცა ეგეთი წარმოდგენები ახლა ხო ხდები? ქართულ ხალხს რა შეიძლება წარმოდგენები ქონდეს ეგეთ რამეზე საერთოდ. არა კაცო, მაგალითად ახლა ბევრი ყოფილა, რომელიც რაღაცა მართლარი რელიგიურ, ანუ იაღოველობე ხართ თუ აი ესეთ კითხვებსაც ვსვამდნენ, ანუ ეს არ არის. კითხვები მე მგონი იყო, რა ვიცი, ყველა აი რაღაცა კითხვებს არ გააჩნია რამე ტიპის რანგირება, ჩემი აზრით რა კითხვები შეიძლება იქნება და მე ვფიქრობ, რომ ეგეთი კითხვები შეიძლება ცალკე უნდა გამოვიტანოთ, ანუ ისტორიას უნდა დარჩეს რა კითხვები ისმებოდა ამ პროექტის განმავლობაში, იმიტომ რომ მე არ დარწმუნებული ვარ, სხვაგან ესეთ პროექტი ხო არც გაკეთებულა და არც ეგეთი კითხვები არ დაისმებოდა, როგორი ჩვენთან დაისმა, ანუ მართლა სატანისტები ხო არ გავხდებით ამის მერედან დაწყებული, რა ტიპის კითხვები არ ყოფილა ხო ბიბლიურ თავისუფლებაში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად ვაგრძნობინოთ ამ ადამიანებს, რომ ფიქრი არის საჭირო. და ეს ფიქრი საჭიროა პირველი წინამდებობის გადასალახავად, აი ჯარიდან თავდასახსნელად. ფიქრია საჭირო, ისე როგორც შემდეგი მეორე და მესამე ნაბიჯების გადასადგმელად. ჩვენ რომ პირველ ნაბიჯზე ადამიანებს ფიქრს არ ვთხოვთ, ვახო, მათ შემდეგ ნაბიჯებს ურთულებთ. ანუ არასწორ სტიმულებს ვაძლევთ. ანუ იმათ რომ ფიქრის დაწყების შანსი ქონოდათ. მათი შემდეგი ნაბიჯი ხო ბევრად უფრო სწორი იქნებოდა და რაღაცა გამართული და მათთვის უკეთესი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად მორალური ვალდებულება გვაქვს, ამ კუთხითაც ვიფიქროთ. არა, გასაგებია, ანუ რასაც შენ ყვები, ეს წეგანს იგივე ვილაპარაკეთ, რომ რეალურად ჩვენი ბრალია რაღაც პონჩი, ჩვენ საკუთარი პრინციპების წინააღმდეგ ვიმოქმედეთ. მაშინ როცა ჩვენ გჯერა, რომ ჩვენი თავისუფლება, ჩვენი პასუხისმგებლობა, რატომღაც ამ ტიპებზე ჩავთვალეთ, რომ ეს ეგრე არ არის. ანუ რატომღაც ჩავთვალეთ, რომ აი ესენი რაღაც ბავშვებივით არიან, რომლებსაც მარტო შეგვიძლია უბრალოდ დავეხმაროთ. და მეტი არაფერი, ხო? და ეხა ჩვენ ვლაპარაკობთ ამ ადამიანებზე, როგორც პასუხისგებლიან ადამიანებზე, რომლებსაც თუ შენ თავისუფლების რაღაცა ნაწილს მიცემ, პასუხისგებლობასაც კიდებ. პასუხისგებლობას იმის შესახებ, რომ როგორც მინიმუმ ეს მოდეს რა გააკეთა. ეს მოდეს, რა ვიცი, მომავალში გამოადგება თუ არ გამოადგება ეს სხვა საქმეა. ჩვენ გონია რომ გამოადგება, მაგრამ როგორც მინიმუმ აი ეს კონკრეტული რა ჩვენთან კონტაქტი მისთვის იყოს გასაგები. რა კონტაქტში შემოვიდა, ვისთან შემოვიდა, რა მიზნით შემოვიდა, რა შედეგი მიიღო, აი ეს ქონდეს გააზრებული. რომ ამის მერე სხვა მსგავსი პრობლემა რო შეექმნება ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს პრობლემა მარტო ჯარს არ უკავშირდება, უსამართლობა არის ნებისმიერ სფეროში, სადაც კი ძალადობა სახელმწიფოს და ეს კოლექტივის და მასის ძალადობა ადამიანზე მანიფესტირდება, ანუ ჩანს, ხო? ანუ რაღაც ეს შეიძლება იყოს განათლებაში, შეიძლება ნებისმიერ ეკონომიკურ სფეროში, ამ სფეროში, მაგრამ ეს ხალხი ხო სულ ძალადობის ქვეშ იქნება, იცხოვრებს. მითუმეტეს აი ასეთი სოციალური ფენის, აი ამ როგორც თქვა, ეკონომიკური შესაძლებლობების თუ განათლების დონის თუ ასე შემდეგ, ეს არის ყველაზე მოწყვლადი ფენა, ანუ ყველაზე რისკებისადმი არამდგრადი ფენა. დიდი ნაწილი მათი. ხო, მათი დიდი ნაწილი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვიღაც ადამიანს შეიძლება საერთოდ არ ქონდა პრობლემა ჯარში დასვლის და უბრალოდ იდეის გამოც მოდიოდა ესეთი ხალხი, იყო ზოგი საერთოდ რაღაცა გოგონები მოდიოდნენ და რაღაცა ასევე იდეის გამო არანაირი ჯარის პრობლემა იმათ არ ქონდათ და ანუ ესეთი ადამიანები, მაგრამ 7000-ში ასეთი ცოტა იყო. ანუ ძირითადი მასა თქვა, რომ თქვა რა 6500-ზე, აი შეგვიძლია პირდაპირ თქვა, რომ აი ჩვენ ლაბორატორიობთ 6500-ზე. მაგრამ მარტივად რო თქვა, ხო? ხო და სინამდვილეში ახლა ჩვენ შემდეგი აი რასაც შეყვები, ამით გვინდა რომ რეალურად გავიზარდოთ. ანუ უბრალოდ ის კი არა, რომ მართლა მაგაზე ვზრუნავთ. სინამდვილეში ჩვენი შეცდომა გამოვასწოროთ, ის რაც გავიაზრეთ, რომ არასწორად გავაკეთეთ და მომავალში ამ 7000-დანაც ბევრს მოუწევს ჩვენთან კონტაქტი, თუ ეს სიტუაცია არ დასრულდა. ანუ მოკლედ, ვიდრე სახელმწიფო,
ამ მონობას არ დაასრულებს ამ სფეროში, ესეთ გამორჩეულს და ყველასთვის გასაგებს და ასე შემდეგ, ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში კვლავ გვექნება საქმე. ოღონდ ამ საქმეს გავაკეთებთ სხვანაირად. გავაკეთებთ განსხვავებულად. ქაღალდს კი არ წავაკითხეთ, სადაც ტექსტი იქნება. არამედ ამ ადამიანებს მოვთხოვთ, რომ რაღაც ადამიანების ჯგუფი, შენ, ვიღაცა, მე, ასე შემდეგ, დაგვარწმუნოს. რომ რაზეც რა კითხვები წეღან ჩვენ თვით, ამ კითხვებზე პასუხი მას როგორც მინიმუმ ნაფიქრი აქვს. შეიძლება არ მოგვეწონოს, მაგრამ ის მაინც დაგვანახოს, რომ ამაზე იწვალა, იფიქრა და როგორ წარმოგვიდგენია იაგო, რომ აი ეს კითხვები დარწმუნებული ვარ, ეხა ბევრ ადამიანს, რომელსაც აი ცოტა ხანში მოუწევს ჩვენთან მოსვლა, ან ელოდება, რომ როდისღაც მოუწევს, ეგრევე გაუჩნდება. რა თქმა უნდა, ჩვენ მომავალში ამას გავაკეთებთ, მაგრამ აი ზოგადი ჩარჩო, რას თხოვ კონკრეტულად, რა პროცედურის გავლას მოთხოვ? მე ვთხოვ პირველ რიგში, ანუ მე წარმოვიდგენია ასე ვახო, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ რაღაც სილაბუსის მსგავსი. სადაც ჩვენთვის სარეკომენდაციო, მე მაინც ამ ეტაპზე ვემხრობი ვიდეოებს, ანუ ვიდეოებით სწავლების პროცესს ვემხრობი, რაც თავისთავად არ გამორიცხავს იმას, რომ რაღაც ლიტერატურაც იყოს მითითებული, რომ ადამიანს ქონდეს რეკომენდაცია, რომ ესენი წაიკითხოს, მაგრამ გირც ამ დროისთვის აქვს ბევრი ვიდეო გადაღებული, რომელიც სხვადასხვა საკითხს თავისუფლებას უყურებს სხვადასხვანაირად. არ გულისმობ ვიდეოებს, სადაც თავრობას ვაკრიტიკებთ პირობითად, ან რაღაცა კონკრეტულ პოლიტიკურ მოვლენაზე კომენტარს ვაკეთებთ. ამაზე არ ზეროს ალაპარაკობ. როცა ლაპარაკობთ იდეაზე, ხო? ანუ ჩვენ ვიდეოები ხო პირობითად ორნაირად შეიძლება დავყოთ. ერთი, როცა ჩვენ ვეხმიანებით რაღაც მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს და მეორე, როცა კონკრეტულ იდეაზე ლაპარაკობთ. აი, თავისუფლებაზე ბევრი სხვადასხვა მხრიდან. ეს იქნება თუნდაც ჯარის, აი, თუნდაც აი ამ საკითხს რაც ეხება და სავალდებულო სამხედრო სამსახურთან დაკავშირებით, ნარკოტიკებთან დაკავშირებით, ეკონომიკასთან და გადასახადებთან და ასე დაკავშირებით. სამართლიანობასთან დაკავშირებით, ზოგ მორალთან დაკავშირებით, ანუ რაღაცა შეიძლება იყოს, როდესაც შევადგინოთ რაღაც ტიპის სილაბუსი, რომ ადამიანს ერთი დღის განმავლობაში, ანუ აი ერთი დღე რო დაუთმოს ამ საკითხს თავის დასვენებებით, რამდენიმე საათი რო გამოუვიდეს, რომ ყურადღებით მოусმინოს მხოლოდ ვიდეოებს, რომელსაც სხვადასხვა დროს საგამათბო, ეს შეიძლება იყოს დათარგმნი ვიდეოებით, იდეაში თანდათან გააჩნია რას გვაჩვენებს, მოკლედ თვითონ მუშა პროცესის მე მგონი რაღაცას გვაჩვენებს. და ცხადია, რომ ჩვენ უნდა მივიღოთ ადამიანების დახმარებებით, ანუ მათ შორის ახლა ხო გვიყურებს სამწუხაროდ ისეთი გვაქვს ფორმატი თუ საბედნიეროდ, რომ იქვე ლაივში კითხავს არ პასუხობთ, მაგრამ ხვალ გვექნება საშუალება, რომ ან ზეგ გვექნება საშუალება, რომ გავიაროთ რას გვირჩევენ ადამიანები, ან ფეისბუქის საშუალებით როგორ ჯობია, მოკლედ მათ როგორ წარმოუდგენიათ ეს პროცესი, მაგრამ მე წარმოვიდგენია ასე, რომ რაღაცა 5-4-5 საათი ვიდეოების კრებული რო არსებობდეს, სადაც ადამიანს ვისაც უნდა ეს მოწმობა შეუძლია ამას უყუროს, კითხვები აქედან გამომდინარე მას მოუწევს იმ კითხვებზე პასუხი, რომელიც ყველა ამ ვიდეოში ჩანს, ხო სინამდვილეში, ახლა თუ თავარი ამ პროცესი გაიაზრო, თუ პროცესს გაიაზრებ, რომ ხუთ ვიდეოს რო უყურო გირჩისას, სრულად გასაგები იქნება თავისუფლებასთან, რაღაცა თავის მონობის წინააღმდეგ ბრძოლასთან, რაღაცა ადამიანის თავისუფალ განვითარებასთან გირჩის დამოკიდებულება, ხო? ანუ მე მგონია, რომ ადამიანს შეუძლია აზრზე მოვიდეს. ამიტომ არ უნდა შევაშინოთ პირველ რიგში. ხო, ეგ მე არ ვიცი, ანუ ვიდეო იქნება და მოკლედ აი რაც წეგანო თქვით, რომ აი ზურაც გეუბნებოდა რა, რომ რჩევა რაში გჭირდება, რომ ანუ მაგალითად თვითონმა ადამიანმა რაღაც ფორმით გაიგო გირჩის შესახებ, ხო, ანუ რაღაცა მოჭრა ყური, ან რაღაცა მოხვდა ყურში, რომელიც დააფიქრა კონკრეტულ რაღაცას და ასე შემდეგ. ანუ ამ ადამიანებმა შეუძლიათ გვირჩიონ რა იყო მათთვის აი ისეთი მნიშვნელოვანი გამოცდილება, თქო, ნათარგმნ ვიდეოს უყურეს, არ ვიცი, ჯაფარას გამოსვლა ნახეს, რამე სტატუსს წაიკითხეს, რაიმე რაღაცა დაწერილი წაიკითხეს ჩვენი, რა ნახეს, ხო? რამაც გააგებინათ, ანუ აქ ეს კითხვა ეხება ვინ ვართ, ანუ სად მოდის ეს ადამიანი, ხო? ანუ თუ არ დაიწყე იქით, ანუ სად მივდივარ, ანუ რატო უნდა დამეხმაროს, მაგ პასუხს ვერ გაიგებ. ანუ ხო, პირველი უნდა გაიგო ვაფშე ვინ ხალხთან მივდივარ საერთოდ, ხო? და ამის მერე ხვდები უკვე ეს ხალხი რატო ფიქრობს, რომ ღირსე, ანუ ღირებულია ჩემი დახმარება, ანუ რაღაც კონში ის ხო არ არის, რა ქვია, ხო უნდა ესმოდეს, რომ და შესაბამისად მე ამას უნდა ესმოდეს, რომ თუ ამაზე ხელს ვაწერინებ, რომ შენ სხვას არ გაუკეთო იგივე, რასაც შენ დღეს გიკეთებენ, ეს ხო უნდა ესმოდეს. ანუ სინამდვილეში აი ამ ადამიანებს ხო საბოლოო ჯამში აი მაგ ქრისტიანული მორალი აქვს სასწავლის, ქრისტიანული მორალი აქვს მართლა სასწავლი, რომ რეალურად არ გაუკეთო სხვას ის, რაც არ გინდა რომ შენ გაგიკეთონ და ამაზე ვაწერინებ ხელს.
იდეაში და მეორე ამას რომ დავამატოთ რომ არის ძალადო. ხო, არა, ერთმანეთს ასეთ ხო, და იგივეა. არა, არ ვიცი ხა მაზოხისტების გარდა იმის შეიძლება თუ არა რაღაცა ძალადობა უყვარდეს, გასაგებია, ხო? აი არის ძალადო, აი ეს არ გაუკეთო სხვა ასესაც კარგი და გაკეთონ. ჩემი აზრით აი და ნუ ისო ადამიანი არის თავისუფალი დაბადებიდან და სწორედ ეს მისი თავისუფლება განაპირობებს იმას რომ ჯარში არ მიდის. ანუ აი ეს ჩემი აზრით ეს უნდა ესმოდეს ამ ადამიანებს. და ანუ ჭირდება ეს ერთი ფორმატია თქვა სიტყვაზე ვიდეოების ფორმატი, მაგრამ მე მგონია რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაცები შევთავაზოთ. აი მაგალითად რა შევთავაზოთ, ისეთ რომ აქ ხო მართლა ყველაფერს ჩვენ ხო ვერ გამოვიკითხავთ, ანუ მე და შენ ხო ვერ დავჯდებით გამოსაკითხავ. ჩვენ გვჭირდება მხარდამჭერების დახმარებაც, რომელიც არა მხოლოდ რაღაცა რჩევების დონეზე გარედან, არამედ უბრალოდ ამ ადამიანებმა მიიღონ ეს გამოწვევა, მათი გასაკეთებელია სწორად შერჩევა ბიბლიური თავისუფლების მღვდელმსახურების. ანუ პასუხისმგებლობის მქონე ადამიანების, რომელიც ამ იდეას ხარს უჭერს. მე მგონია, რომ უნდა ახალისებდეს ამ პროცესში მონაწილეობა. ისინი უნდა გაერთონ სხვა ადამიანების განსწავლის პროცესით. და მე აქ ბევრი ჩაშენებები მგონია რეალური. მაგალითად, რა მგონია იცი რეალური, რომ მოვიდა ადამიანი ვერ ჩააბარა დაუშვათ. Ну, მეორე მესამე დღეს კომისარიატი აქ, თქვათ. მეორე დღეს, მთელი დღის განმავლობაში მას უნდა კონდეს საშუალება ეკონტაქტოს იმ ადამიანს, ვისთანაც ქონდა გასაუბრება. რეპეტიტორი ვთქვი. კი, ეს ადამიანი გამსაუბრებელი, ანუ ჩვენ და დავხვდეთ კეთილად. ანუ ჩვენ არ უნდა ვიყოთ ადამიანის ჩაჭრაზე ორიენტირებული. პირიქით, ჩვენ ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ ამ ადამიანს დავეხმაროთ, რომ დაძაბულობა მოეხსნას სახლში, შინაურად მისიანებში იგრძნოს თავი. ანუ ეს ადამიანი ხო ობიექტურად უნდა გახდეს არა პარტიული კუთვნილების თვალსაზრისით, არამედ აი აზროვნების თვალსაზრისით, რაღაცნაირად ჩვენიანი, ანუ ადამიანი უნდა ევასებოდეს. ანუ აი უნდა წარმოდგენა უნდა გამორიცხოს, მოკლედ რომ როდესმე ადამიანზე იძალადებს. აი ეს უნდა მას უნდა ჩვენ უნდა გძნობდეთ ამას, ჩემი აზრით. და თუ ეს უნდა დაგვანახოს. და ამის მიღწევაში, ანუ აი ეს იქ მართლა ის ხარია მეხუთემდან მეშვიდე წუთამდე ჯაფარა ამ ვიდეოში თქვა ხო არ იქნება შეკითხები, ხო ცხადია. შეკითხები იქნება, რომ ზოგადად ეს ვიდეო, აი, კაი, თუ არ გახსოვს აგერუყურე, მაგრამ ამიხსენი რა შეხება. და მოდი შინაარსი მითხარი ამ ვიდეოზე. კონკრეტულად, აი გაიაზრე ეს საკითხი. შეიძლება საერთოდ ვიღაც ადამიანი იყოს, რომელსაც ახლა არანაირი მომზადება არ დაჭირდეს. მე მგონია, რომ ის 500 ვინ ჩვენ თქვი, ის 500 ჩვეულებრივად ისეთი 500-ია, რომელსაც დღესაც რომ მოსულიყო, ჩვეულებრივად მიიღებდა ხო ბიბლიური თავისუფლების მოწმობას. იმას აქ იმაზე ხო არ არის საუბარი, ჩვენ რო ყველაფერში გვეთანხმება თუ არ გვეთანხმება ვიღაც. აქ საუბარია იმაზე, რომ ანუ ელემენტარულ ჭეშმარიტებაზე, არა კაცკლაზე ვთანხმდებით თუ არა. თანხმდებით თუ არა, რომ სხვა რაზეც ლაპარაკობდით წეღან, ხო? და როგორ მივაღწევთ, მე მაქვს შეთაშორის ჩვენი მხარდამჭერების კრეატიულობის იმედიც. ანუ ჩვენ ამ თვალსაზრისით ძალიან ისეთ განსაკუთრებული გულშემატკივრები გვყავს. და მე ახლა გძნობ ატმოსფეროს, აი გირჩის გარშემოც გძნობ ამ ატმოსფეროს, რომ ადამიანებს ძალიან უნდათ, რომ საკუთარი თავი გირჩი იპოვონ და დაგვეხმარონ. და მე როცა ამ პროექტზე ვფიქრობდი, რომ ეს ერთ-ერთი ადგილია, სადაც ადამიანებს შეუძლია ჩვენი დახმარება. მათ შეუძლიათ მოვიდნენ და აი მიმართულებები მიცენ, აი საკუთარი ნიშა დაატყონ ამ პროექტს ბიბლიურ თავისუფლებას. ანუ მათ აგვიხსნან სტანდარტები, აი გველაპარაკონ სტანდარტებზე, როგორ შეარჩიეს კონკრეტულ, როგორ შეარჩევენ კონკრეტულ ადამიანს, რასაქცევენ ყურადღებას, როდესაც რისკავენ, ხო? რაღაც თვას ყველანი ხო რისკავთ, როდესაც ვაძლევთ ეგეთი წესით ვაძლევთ ბიბლიურ თავისუფლების მოწმობას. ხო არა, 1000 შეიძლება ვაძლევთ. ხო, თუმცა ერთი პრობლემაც გვიდგება, ვახო, ჩემი აზრით, ეს არის შემთხვევა, როდესაც ადამიანი უბრალოდ ვერაბარებს. ხო, აი მაშინ რა ხდება? ანუ არ იცის, ანუ ეგეთი ჩვენ სტანდარტებში ეს კაცი არ ჯდება. და ორი ეგრისა გვაქვს შანსი, ვარიანტი გვაქვს ჩემი აზრით. პირველი რომ უბრალოდ თქვათ, რომ ესეთი ადამიანი უნდა ჩაიჭრას და უჩვენო ყავდეს ჩაჭრილებით იდეაში. ჩაჭრილები ჩვენ ისედაც ყავდა, აღონ ფაშისტური მიდრეკილებების მქონე. მაგრამ მოცემულ შემთხვევაში მე მგონია, რომ ეს ნაწილიც, ანუ აი ასეთი ტიპის აი შემოწმების ნაწილიც უნდა გავამკაცროთ. ანუ თუ ადამიანი საერთოდ აქეთ არ იხედება და გამოხედვა არ უნდა და აბა დროზე საბუთი მომეცეთ კაცო მეჩქარება, ამას თუ ამბობს, მე მგონია ასეთ კაცმა საბუთი არ უნდა მიიღოს კონკრეტულად. ანუ ეს კაცი სადაც ეჩქარება, იქ უნდა გამუშვათ. არ უნდა შევაფერხოთ იმდენი დრო, ამდენი ხელმოწერა სჭირდება. მაგრამ არის მეორე კატეგორია, რომელიც ობიექტურად, ხო ვიცით, ეს ხალხი ხო გვინახავს ობიექტურად, ყველაფერზე შეიძლება თანახმა იყოს, მაგრამ ეს დრო, რომელიც მას აქვს ამ პროცესის გასაზრებლად, იმ გიჟური რეგულირების გამო არ აქვს, იმიტომ ჯარში წაიყვანენ. ანუ კონკრეტულად ჯარში წაიყვანენ. მანამდე სანამ რამეს ბოლომდე კი არა, სადაც აზროვნის პროცესს რამ დაიწყებს. და მე ვფიქრობ, რომ
ასეთ შემთხვევაში ამ ადამიანებს უნდა ქონდეთ, ამ ადამიანებს, ეს ადამიანებიც არ უნდა გავიმეტოთ ჯარისთვის. მოკლედ ჯარისთვის უნდა გავიმეტოთ მხოლოდ ის, რომელიც უზრდელია და ფაშისტია, აი კონკრეტულად მოდის და გებლატავება. აი ეს კაცი, ჩემი აზრით, მე არავარ ვალდებული ამას დავეხმარო. ანუ ადამიანს თუ მინიმუმის არ აქვს წარმოდგენილი, რომ სად მოვიდა იმ ადგილას პატივისცეს, მე არ ვფიქრობ, რომ იმას უნდა დავეხმარო. ეს სწორი არ არის ეს დახმარება. თუ მას ჩვენ ახლა ასე დავეხმარებით, ხვალდა ზეგის ისევ ასე გააგრძელებს მოქცევას. ხო, ცხოვრებას, ხო. ამიტომ გონია, რომ ესეთ ადამიანი კიდე ჩემთვის ისეთივე პრობლემაა, როგორც ის სისტემა, რომელიც ძალადობს. კი, რომელიც ძალადობს, ანუ მე არ ვაკეთებ ამ პროექტს. ამ პროექტს ხო ჩვენი კომფორტისთვის ვაკეთებთ, რომ ჩვენ ანუ სიკეთის კეთებით მივიღოთ სიამოვნება, ხო, ობიექტურად ხო ამის გამო გქონდა ბიბლიური თავისუფლება. და თუ ეს არ საერთოდ არ გონია სიკეთე. ეს ამბავი. როდესაც ანუ გაუაზრებელი კაცი რაღაცა მეરે თან გეკაჩავება რაღაცის გამო. მაგრამ დანარჩენი ადამიანი, რომელიც უბრალოდ არ შეუძლია, არ უნდა მომზადება, დრო არ აქვს, მაგრამ პატივისცემას გამოხატავს, ანუ ჩვეულებრივად რაღაცა აზრზეა. რომელიც უბრალოდ არ უნდა ეზარება. აზროვნება არ არის ადვილი ამბავი, მოგეხსენება. ეზარება. მე ვფიქრობ, რომ ამ ადამიანს ეკონომიკურად უნდა ქონდეს ინტერესი, რომ იაზროვნოს. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს, ჩემი აზრით, ესეთი სრული ლეგიტიმური უფლება, რომ ასეთ ადამიანებისთვის დავაწესოთ უფრო მაღალი საფასური. ხო, საფასური დავაწესოთ. საფასური დავაწესოთ. ანუ მე კი არ მოვთხოვო ძალით იაზროვნე ბიჭო. არა, კაი, არ გინდა აზრო. მე პატივი მეცი, წესიერად მოიქეცი. ფაშისტი არ იყო, მაგრამ თუ აზროვნების პროცესი დაწყება, არ გინდა თქვა, რა ვიცი, თუ ისე იყდი 20 ლარს, გადაიხადე 100 ლარი. და საერთოდ ასევე არ მგონია, რომ ეს აქამდე როგორც იყო ნებაყოფლობით შემოწირულობაზე აგებული ეს პროცესი. ანუ თუ მინდა გადავიხდი, თუ მინდა არ გადავიხდი და ანუ ესე იგი რაღაცა გრანტებზე ზიან არა. არავინაირ გრანტებზე არ იჯდა ბიბლიური თავისუფლება არასოდეს. ანუ ბიბლიური თავისუფლება რამდენიმე ადამიანის მუხჩაუხრელ შრომაზე იდგა, ჩვენ ეს ვიცით, ხო, იდეაში. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ფასი უნდა დაედოს, კონკრეტულად ფასი უნდა დაედოს. ოღონდ ეს ფასი უნდა იყოს ისეთი, რომელსაც შეძლებს ადამიანი რომ გადაიხადოს, ანუ რაღაცა ძვირი არ უნდა იყოს, ხო ხვდებით? ანუ მოკლედ 1-2 დღე მეცადინეობის ღირებულება უნდა ქონდეს. 1-2 დღე ხარ თუ იმეცადინებ, მაშინ გექნება ისე ვიზე, როგორც ხარ, არაფრის გაკეთებას და თან იდეაში ან პრობლემა გაქვს თუ როგორც არის, ახლა არ მგონია რომ ესეთი პრობლემა იყოს მართლა რაღაცა ელემენტალური რაღაცების გაგება, მაგ შემთხვევაში აი ისეთად დარჩენაში როგორიც ხარ, აი ეგ ღირს. ხო, აი თან კიდე ამას ისე დანახე, ჩვენ კიდე რა სტიმულებს ვაძლევთ, რომ შენ ისეთად რო არ დარჩე, ამისთვის არსებობს, ანუ ეს ადამიანი მინ შენ გელაპარაკება, სახში რო წახვალ, მაშინაც თუ კითხვას გექნება, თუ რამეს მოусმენ მართლა, შენ რაღაცა გინდა დაგელაპარაკება, აქ ოფისში სუზის ხალხი, რომელსაც კითხვას თუ დაუსვან, პასუხს იძლევიან ობიექტურად და ამიტომ თუ შენ მონდომებული ხარ, თუ შენ თუ არ გინდა ზედმეტი ფულის გადახდა, მაგრამ ხელს აწერ იმაზე, რომ ტვინს გაანძრევ, სრულიად მიღწევადი შედეგი გექნება. მაგრამ თუ ამას არ შვები, მაშინ ახლა მე მგონია, რომ სტიმული არ უნდა მოქცე, რომ იზარმაცო. ანუ ჯერ ერთი მე მგონია, რომ ესეთ ადამიანებისგან ვისახუროთ, ფულსაც მაგრამ მან მარტივი ახსახსნელი იქნება უფრო სტუდენტებისთვის, იაკო რა, ანუ რეალურად ხო სტუდენტობაც ეგეთ რამეზე დამყარებული. შენ თუ სტანდარტულად ყველაფერს წესერა დაკეთებ უნივერსიტეტში, ჩავლებრივად სწავლობ რა, ანუ ის ღირებულებაა შენი სწავლის, რა ღირებულებაც არის სტანდარტული. როგორც კი შენ იწყებ ცულუტობას, როგორც კი შენ არ დადიხარ გამოცდებზე, იმაშვები, ამაშვები, რაღაცებს შვები, შენ გიწევს რაღაცა დამატებითი ხარჯების გაწევა. ხო, ჩავლებრივი ამბავია. და ახლა ვთქვი, ზუსტად ასეთივე სასწავლო პროცესი უნდა მოეწყოს ბიბლიური თავისუფლების გარშემო. კი, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ნებისმიერი ეკლესია ყველაფერს თავიდანვე უბრალოდ ისტორიულადაც შეხედო, ხო? ყველა ზრუნავდა იმაზე, რომ მასთან ასოცირებული ადამიანები ყოფილიყვნენ რაღაც თვალსაზრისით უფრო გონიერები, ან ის აზრი ცოდნოდათ, რაც იყო ყველაზე ღირებული დედა ეკლესიისთვის. ხო, დედა ეკლესიისთვის რაც არის ღირებული, მაშინ ამ რევს თუ ეს პლუს ფიზიკურად ჩველის ვალდებულები არიან, ჩემი აზრით, და ლეგიტიმურია ეკლესიის მოთხოვნა მათ მიმართ. ჩემი მარხო ასეთია. ხო, მათ მიმართ, რომ თუ არ აზროვნებ, მაშინ ჩემი წევრობა რთულია. ხადე. ანუ აი ეს არის და რომ ჩვენი ეკლესიის არსი მდგომარეობს აზროვნების მოთხოვნაში. და ფიქრის მოთხოვნაში და თუ ფიქრობ ჩაგეხუტებით, ხელებგაშლით, თუ არ ფიქრობ,
მაშინ შენთან ურთიერთობა იდეაში არ არის კომფორტული ჩვენთვის. აი ესეთი სიტუაცია უნდა შევხვდეთ. ეხლა ამაში რა გვჭირდება, მე მგონი დახმარება. დახმარება გვჭირდება ორ რაღაცაში. ერთი რომ ჩვენ კარგად გავიაზროთ სიტუაცია 1 ივლისისთვის, რომ იყოს მომზადებული, აი რა არის ფუნდამენტური, რაც ამ ხალხმა უნდა იცოდეს, თან ეს არ უნდა იყოს რაღაცა დიდი და რაღაც მართლა რთული დასაძლევი, გამომდინარე იგივე კონტინგენტის თავისებურებებიდან, ასე შემდეგ, ჩემი აზრით შეიძლება ბევრ ადამიანმა ამისთვის სპეციალურად რამეც კი მოიფიქროს მარტივი უფრო და გვჭირდება ადამიანები კიდე პლუს ვისთვისაც საინტერესო იქნება ურთიერთობა. კი. ანუ მე რაცაც მივხვდი რა, ორი რაღაცაზე ვარ ჩამოსაყალიბებელი. დარჩენილია 12 დღე, ანუ რეალურად რაღაც 1 ივლისამდე. მე არის ერთი თვე დარჩენილი პერიოდი, როდესაც რაღაც ძალიან ცოტა ადამიანს მოუწევს, ანუ უფრო თითქმის არავის არ მოუწევს ფორმალურად, მაგრამ ყველა ხო იცის, რომ სიტუაცია მოვა აგვისტო და აგვისტოში ისევ დაიწყება ეს საგიჟეთი. ანუ შესაბამისად ამ პერიოდში თუნდაც აი ხვალზე, მასზე 1 ივლისამდე ვისაც უნდა როგორც უნდა პირიქით თუნდაც რაღაცა სპეციალურად მოვიდნენ ამ დროის განმავლობაში, მაგრამ ამ პერიოდში ჩვენ არაფერს არ შევცვლით. როგორც აი ესე მარტივად რაღაც ის წაკითხვის საფუძველზე და ქვას ხო არის ვი ბიჭო, არა არ ვიცი, კარგი, მაშინ კოჩახ შენ кай ბიჭი ყოფხარ. აი ესე გავაგრძელებთ, მაგრამ 1 ივლისიდან ამას შევცვლით. შევცვლით უკვე იმით რაზე ჩამოყალიბდებით ამ პერიოდის განმავლობაში. კი, შენ რას ფიქრობ? სხვას. ну სხვას ფიქრობ იმას, რომ ну რაღაც კონკრეტული მე მგონი ძალიან ბევრი ტექნიკური სამუშაო გვექნება შესაძლებელი, მათ შორის შესარჩევი გვეყოლება. ადამიანები, რომლებიც ტექნიკურად ეგ გაესაუბრებიან ამ ადამიანზე, გადაწყვიტავენ იმსახურებს თუ არ იმსახურებს, ანუ მეც ვიქნები მათ შორის. ცხადია და მე მგონია, რომ ჩემი მოვალეობაა, რომ რაღაც დონეზე ასეთი ადამიანების რაღაც გუნდი გავაკეთო, რაღაც თვალსაზრისით, რომელიც დაახლოებით ისე შეხედავს თავისუფლებას, ერთნაირად შეხედავენ, ანუ თავისუფლებას. იქ რაღაცა დიდი განსხვავება არ იქნება, ვიღაცა მე ჩავიჭერი ამ კითხვაზე და ვიღაცამ არ ჩა. ეგრო არ იყოს, ანუ საღიაზრის დონეზე გვესმოდეს ასვაკეთებთ. ანუ აქ ჩვენი ამოცანა არის რაღაცა ადამიანმა კითხვაზე ზუსტად ესეთი ენციკლოპედიდან უპასუხოს პასუხი, ხო ხდები? ანუ აზრზე მოყვანარი, ამიტომ ეს ხალხი არის გადასამზადებელი ერთი და მეორე, რომ ნებისმიერ შემთხვევაში იქნება პრეტენზიები, ვახო მე ესე მგონია, ვიღაც ადამიანები იტყვიან, რომ მე ვიმსახურებდი და არ იმას ქნეს და მე მაქვს ესეთი სურვილი პირადად მე, ანუ რაღაცა მინდა რომ ასე გავერთო ამ პერიოდის განმავლობაში, მინდა რომ აპელაციები განვიხილო. ანუ ადამიანები, რომლებიც გაასაჩივრებენ იმ ადამიანების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, რომლის შერჩევაზეც რაღაც თვალსაზრისით მე თვაგე პასუხს, ხო ცხადი? ოღონდ მე ხო არ ვიცი, რამდენიმე შეიძლება შეცდომები დავუშვან. და იმის გამო რომ ვიღაცემ არ ჩათვალონ რომ რაღაცა ვიღაცა დავჩაგრეთ პოლიტიკური თუ რაღაც მემარჯვენეობა მემარცხენეობის ნიშნით, მე მზად ვარ განვიხილო აპელაციები. თუ ადამიანები მოგწერენ რომ ისინი დაიჩაგრნენ და ამიხსნიან, და დეტალურად ამიხსნიან რატო იმსახურებდნენ და რატო დაიჩაგრნენ, მე მზად ვარ მათ ლაივში გავესაუბრო. ანუ ჩართო ლაივის კამერა და დაველაპარაკო, გავესაუბრო იმ კითხვებით და იმ საკითხებზე, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს ამ შემთხვევაში. უკვე ერთადერთი პირობა მაქვს. საერთოდ მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ერთადერთი პირობა იქნება ჩემი აზრით ბიბლიურ თავისუფლებას ადამიანის ამ მოწმების მისაცემად. ამ ადამიანს უნდა კონდეს აუცილებლად უნდა კონდეს გააზრებული, რომ სხეული ეკუთვნის მას. ანუ თუ ადამიანი ამაზე მე არ მეთანხმება, რომ მას სხეული ეკუთვნის, მაშინ მე არ მინდა მასთან საქმიანი არანაირი ურთიერთობა. ხვალ რომ ამ ადამიანის სხეულის მესაკუთრე გამოჩნდეს, მე შარის თავი არ მაქვს. ეგ გასაგებია, მაგრამ წეგარაც გითხარი, რომ მე მაგ თემაზე ვარ სკეპტიკურად განწყობილი, რომ საერთოდ ვინმე რაღაც აპელაციებს. მე ვიცი, რომ შენ გინდა ზოგადად მოსამართლეობის როლში ხშირად ხარ, მაგრამ მე არ მჯერა, რომ აი იმ 6500 ადამიანიდან ვინმე შეთან მოვიდეს აპელაციაზე. მე მგონია, რომ როცა ადამიანები ხვალ მიდიან კომისარიატში და დღეს უარსებნებიან, მე დამინახე ამასთან ორი ადამიანი იყო მოსული. რომელიც ჯგერემ მუთხრა, რომ მათ კაჩაობა დაუწყეს ჯგერეს, მოკლედ რა, კაი ადამიანები იყვნენ, ცოტაშორი ცუდი ადამიანები არ აღმოჩნდნენ, მაგრამ რაღაცაზე ძალიან ცუდი მოსაზრებები ჰქონდათ. ჯგერემ ესენი უთხრა, კარგად იყავ დაემშვიდობა და ესენი ერთი ნახევარი საათი იჯდნენ ბიბლიური თავისუფლების მაგიდასთან და არ დგებოდნენ. სადაც მე დათო როგავა და ზურა ჯაფარიძე არ მივიდნენ, არ დაელაპარაკნენ ამათ, არ მოაქციეს ეს ორი და არ მივეცით ეს ბიბლიური თავისუფლების მოწმობა, მე ჯგერეს ბოდიში არ მოხადეს და არ წავიდნენ.
ანუ კონკრეტულად ესეთი ხა არ მიდიოდნენ, ჩვენ ერთი ნახევარ საათი მარტო იქ იჯდნენ. ანუ ესე მე აპელაცია მე რაღაც ხანდახან არ წარმოვიდგენია, მე წარმოვიდგენია რომ ამ გაბრაზებული ადამიანების ემოციის გამოსაშვებად არსებობდეს ადამიანები, არსებობდეს ადგილი. ანუ ლაივს აი ხა ჯაფარა მივიდა და დათო მივიდა. არ ვიცი, მე მგონია რომ შეიძლება ლაივი იყოს კარგი. აუ შეიძლება არ იყოს კარგი. ამ ყველა შეკრეთ, აი მაჩორის მე არ მაქვს ამაზე 100% ჩამოყალიბებული მოსაზრება. მე რაზეც მაქვს ჩამოყალიბებული მოსაზრება არის ის რომ ანუ ვანდობდი საკუთარ თავს აპელაციების განხილვას და საბოლოოდ ფიქრობ რომ და ბაჭის გამოცხადაც არის. არა, მეუბნები რომ შენ აპელაციას ვერ განიხილავ. არა, მაგას არ ვარო, ანუ საჯაროობა ამ ადამიანებს, ანუ ამ ადამიანებს ხო სინამდვილეში დისი ეშინია, ჩოხა გულწრფელები ვართ ერთმანეთთან. ამ ადამიანებს ეშინიათ საკუთარი ნათესავების, ანუ რა ვიცი, უბნის ხალხი რა სიტყვის, ანუ ხალხი რა სიტყვის, ეს გამოთქმა გვაქვს ეროვნული. ანუ ხალხი რა სიტყვის და შესაბამისად ისინი რა აქ ვაფშე იყვნენ ამ ოფისში. დარწმუნებული ვარ, მათ ახლობლებში ბევრმა შეიძლება არც კი წესია. და ეხა შენთან ლაივში დაჯდეს და დანარჩენმა საქართველოს უყუროს რაღაცა როგორ შენ და ვიღაცა რაღაც თავისუფლებაზე კამათობთ, მე უბრალოდ ამას არც კი ვუშვებ, იაგო, ანუ. კაი, მაშინ მე კონტრარგუმენტს გეტყვი. მითხარი. მე მგონია რომ ის რომ მე მივცევ იმეს ეს მოწმობა 1 ივლისიდან. ჩემი აზრით მოიცავს იმასაც რომ მე საჯარო შემეძლოს თქვა რომ ეს კაცი არის ჩემი ფელსახური. ჩემი აზრით რა. და ახლა მისი კონსერნები, რაღაცა მეზობლები რა სიტყვიან, მე იქ ავიღე თუ არა მოწმობა, მალულად ამ პროცესს არ გავაკეთებ. ჩემი აზრით. არა, მაგაზე არ მაგას სხვა რამეს გულისხმობ. ვიცი, რასაც ამივალ იქამდე, რასაც ვამბობ, ნახე. ანუ ის რომ შენ ის არგუმენტი რომ ისინი ხშირად აქ არიან მალულად, მე მგონია რომ რელევანტური უბრალოდ არ უნდა იყოს 1 ივლისის მერე, იმიტომ რომ მე ახლა მაგის მაგაზე ზრუნვას რომ ადამიანი არ გაბაზრდეს, რომ ეს ადამიანი აქ იყო, მე მგონია რომ პირიქით, ანუ თუ მე შევამჩნევ, ეს კაცი ამაზე ნერვიულობს, მე ვეტყვი რომ ხა რადგინდა კაცო ასეთი საჩოთი რო საქმე. წადი ჯარში და ხალხი შეგაკერს და რაღაცას იზამს. ამიტომ ერთ-ერთი პირობა არის ჩემი აზრით იმისი, რომ ეს საკითხი საერთოდ მოვიშორონ, ანუ ლავის ნაწილი მე სხვა რაღაცაში მგონია პრობლემა, უბრალოდ არ გამოვიდეს, აი დაცინვა არ გამოვიდეს, თქო, ერთადერთი ეს მაწუხებს ლაივის ამბავში და ის რომ მეზობლები რა სიტყვიან ამისი. და ამიტომ არ ვიცი, მართლა არა ვარ დარწმუნებული, მე მეორე ხარეს რა არის ციცი პრობლემა, რომ მე იქ რაღაცა გამესაუბრნენ სადღაც და ძალით დამჩაგრეს რომ არ იყოს, თან ეს ხო ძალიან სპეციფიკური პროექტია, სადაც პროვოკატორები შეიძლება არსებობდეს. ანუ აი ჩვეულებრივი პროვოკატორები, აი შენ ამბობდი მე მგონი დღეს რომ ის რა ქვია LGBT თემის ხალხი ყავს სუსო და ხა აქ რო ვიღაცა სუსმა შემომიგზავნოს რა ვიღაცა რომელიც უბრალოდ სიტუაციას არევს და მე არასწორ ინფორმაციას გაიტანს განსაკუთრებით მაგ ეტაპზე, თან ეს ხო ყველა ადამიანის გასაუბრება არ იქნება ხო ლაივში. ლაივში შეიძლება იყოს მხოლოდ ის, რომელიც პრეტენზიას აცხადებს რომ დაჩაგრეს. ოღონდ არ ვიცი, ესეც 100% არა ვარ დარწმუნებული, მაგრამ არ გამოვრიცხავდი ამ ეტაპისთვის. არა, მოდი არ გამოვრიცხოთ იაგო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფრთხილად მოვეკიდოთ, იმიტომ რომ მაგის მოუსმენთ რაც გირჩევა. მე მგონი მაგის საჭიროება შეიძლება უბრალოდ ფიზიკურად არ დადგეს რა, ანუ ეგ რაღაც შეიძლება განცდა მაგმე ესეთი, მაგრამ მგონია რომ ჩემი განცდა გამართლდება. კი, შესაძლებელია, ხო, ანუ მეც მგონია რომ ჩვენ შეგვიძლია ადამიანები დავარწმუნოთ და ეს უკეთესი იარაღია ზოგადად. უბრალოდ საჯაროობა, ანუ პროცესი საჯაროობა ზოგადად მნიშვნელოვანია ხოლმე. ნებისმიერ პროცესში. ოკეი, კიდე რამე გაქვთ მნიშვნელოვანი თუ შევაჯამ? შევაჯამოთ, მე მგონი რომ იქნება შეჯამება. ანუ რეალურად ესე იგი დღეს ჩვენ ვისაუბრეთ იმ მიზეზების შესახებ, რა მიზეზებმაც გადაგვაწყვეტინა რომ ბიბლიური თავისუფლების რეფორმაცია დავიწყოთ, ანუ რაც გულისხმობს იმას რომ ჩვენ ადამიანებს არამხოლოდ დავეხმარებით რაღაც კონკრეტული პრობლემის მოგვარებაში, არამედ დავეხმარებით იმაში, რომ ამ ადამიანებმა როგორც მინიმუმ აი სულ ცოტათი მაინც დაიწყონ ფიქრი, სულ ცოტათი მაინც და ამაში ჩვენ დაგვარწმუნონ. თუ ვერ დაგვარწმუნებენ რომ ფიქრი ან არ უნდა საერთოდ ფიქრი და ბედნიერად გრძნობენ ფიქრის გარეშეც თავს, მაშინ ეს ეღირება შესაბამისი ფას. და ამ პროექტში ჩვენ გვჭირდება სილაბუსი, ანუ ის რაც ჩვენ გვინდა რომ გირჩი და ბიბლიურ თავისუფლებაში მოსულმა ნებისმიერ ადამიანმა, ნებისმიერ ადამიანს ამაზე ქონდეს ნაფიქრი და შეეძლოს საუბარი ამ თემაზე. გვჭირდებიან ადამიანები, რომლებიც ასევე, ანუ ჩვენთან ხო ძირითადად ამ საქმით იყო 3-4 ხანდახან, ნუ შეიძლება 5 ადამიანს, მაგრამ ძირითადად 3 ადამიანი იყო მუდმივად ამით დაკავებული, 2 განსაკუთრებით ძიმეთ და თუ ჩვენ ანუ
და ეს ადამიანები მართლა ბევრს შრომობდნენ აი ამ მარტივი პროცედურის შემთხვევაში და ეხლა ჩვენ რომ დავუშვათ რომ ჩვენ სინამდვილეში ვართულებთ პროცედურას ამ გართულებულ პროცედურას არავითარ შემთხვევაში არ ეყოფა ჩვენი ადამიანური რესურსი. რა თქმა უნდა. ვინაიდან ჩვენი ადამიანური რესურსი არ ეყოფა, ეს ერთი სხვა იქნება ახალი შესაძლებლობა იმისთვის, რომ გირჩის რეალურ საქმიანობაში მონაწილეობა მიიღონ იმ ადამიანებმა, რომლებიც ხშირად გვეკითხებიან ხოლმე რა შეგვიძლია გავაკეთოთ გირჩისთვისო. ცხადია ამ შემთხვევაში ზიაგოს დაჭირდება მათთან საუბარი და შერჩევა, იმიტომ ყველაფრისთვის არ გამოდგება და ეს არის კონკრეტული და სპეციფიკური საქმე, მაგრამ რამოდენიმე ადამიანები ვისაც შეიძლება გვიგულება რომ ასეთი ადამიანები კონკრეტული ადამიანები არსებობენ და შეძლებენ ამ საქმის გაკეთებას, მithumetes რაღაცა სახალისო იქნება და ჩემი აზრით მართლა ყველანი გავერთობით კიდეც და კარგ საქმესაც გავაკეთებთ ერთნაირად, ეს გვჭირდება და გვჭირდება რეკომენდაციები თვითონ როგორ იყოს აი თვითონ ტესტირების პროცესი. რო ეს არ იყოს არც ფორმალისტური ტესტირება არ გაგვიგონ იმაზე რომ ტესტებს შემოვახაზია. ხო, ანუ ტესტირება არ იქნება რაღაცა ესეთი, ანუ ეს იქნება საუბარი. ამ საუბრის დროს ამოცანა არის რომ ჩვენი მხარე დარწმუნდეს რომ ის რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ამის გაკეთება ამ კონკრეტულ ადამიანთან მიმართებაში ღირს რომ გავაკეთოთ. თუ ვერ დარწმუნდით, მაშინ ჩვენ გვაქვს უფლება რომ უარი ვთქვათ. ანუ ეს არის ჩვეულებრივი ნებისმიერი ადამიანის უფლება უარი უთხრას დახმარებაზე სხვა ადამიანს. არავინ ჩვენ არ გვავალდებულებს და გვაიძულებს რომ რაღაც ვიღაც ადამიანებს რომელსაც შეიძლება ხშირ შემთხვევაში პატივს არ ცემდეთ მაინც და მაინც ჩვენ ვეხმარებოდით. ეს არის რა ჩემ მე ესე შევაჯამებდი რაც თუ რამე გამომჩა და მიმატე. არა მე მგონი არაფერი ისეთი არ გამოგჩენია, მე უბრალოდ ამბობდი რომ ერთადერთი პირობა თქვა ვერ დავასრულებამდე მაშინა იმასვის ამბარებ რომ ერთადერთი პირობა რომელიც ჩვენ კონკრეტულად გვჭირდება ადამიანისგან არის ის რომ ერთი რაღაცა აღიაროს, ანუ ცნებასავით აღიაროს რომ სხეული ეკუთვნის მას და არასოდეს არ დაუჯეროს სხვა ადამიანს. სხვადასხვა ფორმით გამოხატოს. კი, სხვადასხვა ფორმით გამოხატოს, მაგრამ უბრალოდ თუ ჩვენ დავინახეთ რომ მას არ ჯერა რომ ადამიანი თავის სხეული მას ეკუთვნის, მე პირადად არ გავუწევდი რეკომენდაციას რომ მას ხონდეს ბიბლიური თავისუფლების სახურის სტატუსი. ის მე მგონი სწორ გზაზე ვერ დააყენებს სხვებს. ის ხეულის ამბავი მაგარი გვაქვს. აი ეს არის პირველი ნაბიჯი. პირველი მიახოვება. ნუ ეს არის ახლა ჩვენ დავალოდებით თქვენს რაღაც კითხვებსაც და წინადადებებსაც და გავაგრძელებთ მაგითო 1 ივლისამდე არის 12 დღე. ამ შეგვიძლია რომ ბევრი მიმუშაოთ და ვილაპარაკოთ. კი, მათ შორის მე დიდი სიამოვნებით მივიღებდი რეკომენდაციებს ყველა ადამიანისგან ნებისმიერი ფორმატით, მართლა ძალიან ვარ მონდომებული ხა ამ პროექტით და მგონია რომ ჭირდება ობიექტურად ჭირდება ადამიანების დახმარება. აი მადლობა ყურადღებისთვის ხვალამდე. მადლობა.